საღამოშიდობისა დღეს სამშაბათია 22 საათი ეს იმას ნიშნავს რომ იმედზე პოლიტიკის დროა და ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი საღამოშიდობისა ბატონო. დიდი მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან ბევრ თემაზე მოგვიწევს საუბარი რა თქმა უნდა შიდა საკითხებზე ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე მაგრამ ალბათ უნდა დავიწყოთ საუბარი რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობით მით უმეტეს ბოლო განცხადებიდან გამომდინარე რომელიც რუსეთის პირველმა პირმა სოჭის ოლიმპიადის მიმდინარეობის დროს გააკეთა თქვენ საქმის კურსში დამაყურებელმა ციცის, რომ რუსეთის პრეზიდენტმა ერთგვარი მზადყოფნა გამოთქვა, თუ კი საქართველოს პრეზიდენტის სურვილი იქნება, შეხვდეს საქართველოს პრეზიდენტს. მან დიდი ინტერესი გამოთქვა თქვენი პერსონის მისამართითაც. ყოველი აქედან გამომდინარე, რა იქნება საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური პასუხი ამ დაინტერესების და შემოთავაზების მიმართ? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. მინდა გითხრათ რომ დავიწყო საუბარი იმით რომ ჩვენ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაში ძალიან კონსტრუქციული ნაბიჯები გადავდგით. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჩვენმა ხელისუფლებამ ბატონი მიზნე ივანიშვილის მეთაურობით აბსოლუტურად შეცვალა მიდგომა ის რადიკალური პოლიტიკა რომელსაც წინა ხელისუფლება აწარმოებდა რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ დავიწყოთ კონსტრუქციული დიალოგი, იცით რომ დაინიშნა პრემიერ-მინისტრის პირად წარმომადგენელი რუსეთის საკითხებში ბატონი ზურაბ აბაშიძე რომელიც ძალიან აქტიურად თანამშრომლობს და აქვს პირადი ასე ვთქვათ პირდაპირ დიალოგი თავის კოლეგასთან და ჩვენმა ხელისუფლებამ გასულ წელს მთელი რიგი კონსტრუქციული ნაბიჯები გადადგა რუსეთთან ნორმალიზების კუთხით. ეს ჩვენი ახალი მიდგომა, ჩვენი ახალი ასე ვთქვათ პოლიტიკა, კონსტრუქციული პოლიტიკა მოწონებული იქნა საერთაშორისო არენაზე. მე მინდა დაგიდასტუროთ რომ თუნდაც ჩემი ბოლო ვიზიტის დროს ევროპაში მიუნხენის კონფერენციაზე სადაც მე სიტყვით გამოვედი და ასევე კიდევ ერთხელ დავადასტუროთ ჩვენ გვაქვს კონსტრუქციული მიდგომა რუსეთთან მიმართებაში. ასევე შემდეგ ჩემი ვიზიტი გაგრძელდა ევროკავშირში, კერძოდ ბრიუსელში, მე მქონდა შეხვედრა ბატონ ბაროსოსთან, ასევე რომპუისთან, ასევე მქონდა ჩვენ ნატო საქართველოს ერთობლივი კომისია, სადაც ყველამ, მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, აბსოლუტურად ყველამ მოიწონა საქართველოს ახალი ხელისუფლების მიერ წარმოებული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. ანუ მე გულისხმობ კონსტრუქციულ დიალოგს. და ჩვენ კიდევ ერთხელ მოგვიწოდეს ევროკავშირმაც, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებმა, ისწავლოთ რომ მე შეხვედრა მქონდა ასევე კონგრესმენებთან და სენატორებთან მიუნხენში, მათ კიდევ ერთხელ მოგვიწოდეს და ასევე ნატომაც და თინად ევროკავშირმა და ძერმა ქვეყნებმა რომ კიდევ უფრო გავააქტიუროთ ჩვენი კონსტრუქციული დიალოგი რუსეთთან. გულისხმობს ეს ერთ-ერთზე და პირისპირ შეხვედრას? რატომაც არა, რა თქმა უნდა, ამაში გულისხმობ პირდაპირ დიალოგი და თუ მეკითხებით მზაობაზე, მე როგორც საქართველოს მთავრობის მეთაურს, მე გიდასტურებთ რომ მე ეს მზაობა მაქვს. რომ შედგეს ასეთი დიალოგი, პირდაპირ დიალოგი. გვაქვს ასეთი განწყობა გუნდში, რომ მოხდეს ასეთი პირდაპირ დიალოგი და საუბარი რუსეთის ხელმძღვანელობასთან. ის თუ ასე ვთქვათ, რა ფორმატის იქნება ეს შეხვედრა, ან როდის მოხდება, ან რა დროს, ან სად, ასეთ დეტალებზე ამ ეტაპზე მე თავ შევიკავებდი, უბრალოდ მინდა აღნიშნო, რომ ასეთი მზაობა ჩვენს გვაქვს. ჩვენ აუცილებლად უნდა დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს გადაუჭრელი პრობლემა, დიდი ასე ვთქვათ, პრობლემური საკითხი. და ბოლოს მინდა ვთქვა ის რომ ასეთი შეხვედრა სჭირდება ძალიან სერიოზული მომზადება. ძალიან სერიოზული დაგეგმვა, მომზადება სჭირდება ამ დონის შეხვედრას. მით უმეტეს ამ ასეთი პაუზის შემდეგ. ესე რომ ვთქვათ, რომ ჩამოვაყალიბოთ მოკლედ, ეხლა თქვენ რაც გაგვიზიარეთ და საზოგადოებაც აუწყეთ, საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური გზავნილი არის, რომ მზაობა საქართველოს ხელისუფლების პირველ პირებს აქვთ ამ პირდაპირი შეხვედრისთვის. აბსოლუტურად გიდასტურებთ, რომ მე მაქვს ამის მზაობა და მე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. გასაგებია, როდის იქნება ამაზე კონკრეტიკისგან ფაქტიკა? ამაზე დაველოდოთ და ამას სჭირდება მომზადება, კიდევ მე ვფიქრობ, ამას სჭირდება სერიოზული მომზადება. და ასეთი ტიპის შეხვედრა უნდა იყოს გასაგები ყველასთვის. პირველ რიგში ჩვენი ხალხისთვის. და კიდევ მეუბნებ რომ
იმედი მაქვს, რომ თუ ამ საკითხზე დაიწყება ინტენსიური მოლაპარაკება, ამას დაჭირდება ძალიან სერიოზული დაგეგმვა და მომზადება. გასაგებია შესაბამისად თემებიც, რომელიც იქნება ამ შეხვედრის დროს ალბათ საუბრის. კარგი, კვლავ ოლიმპიადის და პუტინის განცხადების ირგვლივ უნდა ვიტრიალოთ, იმიტომ რომ მან მეორე განცხადებაც გააკეთა, ოლიმპიური თამაშები დაგვეხმარება ავაწყოთ ურთიერთობების საქართველოსთან. ესეც იმ განცხადების ნაწილია, სადაც მან პირისპირ შეხვედრაზე ისაუბრა, თუმცა ამ განცხადებამდე იყო გარკვეული უხერხული ფაქტები, საუბარია დანისლურ საქართველოს ტერიტორიაზე ოლიმპიადის გახსნის დროს. მანამდე იყო სპეკულაცია თემაზე უნდა წასულიყო თუ არა საქართველოს ოლიმპიადაზე, უნდა ყოფილიყო თუ არა წარმოდგენილი. ეთანხმებით რუსეთის პირველ პირს, რომ ოლიმპიადა ნამდვილად კარგი შანსია იმისთვის, რომ ნორმალიზება მოხდეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის. მე მინდა გითხრათ პირველ რიგში, რომ მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რომ საქართველოს დელეგაცია სპორტსმენების გაგზავნა მომხდარიყო სოჩში ოლიმპიადაში მონაწილეობის მისაღებად, რა თქმა უნდა განწყობა იყო რთული, მძიმე იყო ჩვენთვის. მაგრამ ეს განწყობა ჩვენ მივიღეთ. ჩვენ არ გამოუცხადეთ ბოიკოტი რუსეთის სოჩის ოლიმპიადას და აქვე მინდა აღნიშნო ხაზგასმით, რომ არც ერთმა ქვეყანამ ბოიკოტი, ასე ვთქვათ, სოჩის ოლიმპიურ თამაშებს არ გამოუცხადა. მათ შორის ჩვენს და კიდევ ეს იყო კიდევ ერთი კონსტრუქციული ნაბიჯი კონსტრუქციული დიალოგისთვის. რა თქმა უნდა, ეს ზოგადად ხელს უწყობს ადამიანებს შორის კონტაქტის დამყარებას, ადამიანებს შორის ნდობის აღდგენას. იცით ალბათ, რომ ჩვენ გასულ წელს შევძელით, ასე ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობების, ტექნიკური ურთიერთობების გაუმჯობესება რუსეთთან. რუსეთმა ეტაპობრივად გახსნა თავისი ბაზარი ქართული პროდუქციისთვის. ექსპორტი გაიზარდა, გასამაგდა საქართველოს რუსეთს შორის სავაჭრო ურთიერთობები, ასე ვთქვათ, უფრო ინტენსიური გახდა. ასევე ადამიანებს შორის ურთიერთობები გახდა უფრო ინტენსიური. ეს ბუნებრივია ხელს უწყობს ხალხთა შორის ნდობის აღდგენას. რისი მომხრენიც, რა თქმა უნდა, ჩვენ ხელისუფლება ვართ. ასე რომ მე ვიზიარებ იმ შეფასებას, რომ ასეთი ტიპის კონტაქტები და სპორტში თანამონაწილეობა, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს ურთიერთობების გაჯანსაღებას და გაუმჯობესებას. ზოგადად, სპორტი არის აბსოლუტურად დეპოლიტიზებული. არ შეიძლება სპორტი ასოცირებული იყოს პოლიტიკასთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს გადაუჭრელი პრობლემა. ეს არის ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები. და იცით, რომ ოლიმპიადა ტარდება ჩვენს ტერიტორიასთან ახლოს, მე გულისხმობ პირდაპირ აფხაზეთს. და ბუნებრივია ეს იყო სენსიტიური საკითხი და მძიმე საკითხი, მაგრამ ჩვენს გაწოლება მივიღეთ. გასაგებია, ისე აქტივში თუ შეიძლება, პლუს აქტივში თუ შეიძლება ჩაიწეროს ის, რომ სოჩსა და თბილისის შორის რეგულარული რეისები დამკვიდრდება, როგორც დღეს რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა. შეიძლება ეს პლუსად აღვიქვათ? რატომაც არა? ვიცით ალბათ, რომ ჩვენ გვაქვს გახსნილი პოლიტიკა, თუნდაც ის, რომ რუსეთის მოქალაქეებისთვის ჩვენ გვაქვს უვიზო რეჟიმი და ასევე სრულდება რეისები, ჩარტერული რეისები, თუმცა საკმაოდ ხშირად მოსკოვსა და თბილისის შორის. ეს ბუნებრივია კარგია. ხელი ეწყობა, ხელი შეეწყობა სავაჭრო ურთიერთობებს, ადამიანურ ურთიერთობებს და ეს ძალიან კარგი არის ურთიერთობების ნორმალიზებისთვის. ბატონო, მოდით ახლა თქვენს ეგრეთ წოდებულ ევროპულ ტურნეში, ახლა თქვენ ჩამოთვალეთ კიდევაც შეხვედრები, რომელიც ჰქონდათ ევროპაში ბოლო 2 კვირის განმავლობაში. ესეთი შეჯამების სახით, ესეთი ფრაზა თქვით, რომ ევროპაში საქართველოს მიმართ ინტერესი გაძლიერებულია. შეგიძლიათ უფრო დაგვიკონკრეტოთ, რას ნიშნავს გაძლიერებული ინტერესი და როგორ აისახება ეს საქართველოს თითოეულ მოქალაქეზე? მე შევეცდები ძალიან მოკლედ შევაფასო ჩემი ვიზიტი ევროპაში. პირველი ის, რომ ევროპამ და ზოგადად სოფლიომ დაინახა და დარწმუნდა, რომ საქართველოს ყავს, ასე ვთქვათ, კონსტრუქციული და კონსტრუქციულ დიალოგზე ორიენტირებული მთავრობა და ხელისუფლება, რომელიც მოვიდა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. მათ ეს ნათლად დაინახეს ბოლო 1 წლის განმავლობაში. ისინი ერთხმად აღიარებენ საქართველოს მიერ მიღწეულ აშკარა პროგრესს. ყველა მიმართულებით, ნებისმიერ მიმართულებით. ისინი ერთხმად აღიარებენ
საქართველოს ხელისუფლების ახალი ხელისუფლების მიერ მიღწეულ შედეგს 2013 წელს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ისინი ძალიან კარგად ხედავენ რომ ჩვენ შევძელით რთული პროცესის მართვა რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაციური თანაცხოვრების პროცესი ჩვენ შევძელით გაგვეფანტა და მოგვეხსნა კითხვები რომელიც არსებობდა ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავებასთან დაკავშირებით ჩვენ შევძელით ჩაგვეტარებინა უპრეცედენტო დემოკრატიული გამჭვირვალე და თავისუფალი საპრეზიდენტო არჩევნები რაც მართლაც უპრეცედენტო არის და უნიკალური არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ რეგიონში. ისინი ამ ყველაფერს ძალიან პოზიტიურად აფასებენ. რა თქმა უნდა, ისინი აფასებენ პოზიტიურად ასევე საქართველოს ახალი ხელისუფლების მიერ მიღწეულ შედეგებს, რეალურ შედეგებს ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. ასევე პოზიტიურად აფასებენ ჩვენს მიერ წამოწყებულ რეფორმებს, სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს სასამართლოს დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლების კუთხით, ზოგადად ამ სისტემის რეფორმით, პროკურატურის რეფორმით, პოლიციის დეპოლიტიზებით, არმიის დეპოლიტიზებით თუ სხვა მიმართულებით, გნებავთ კულტურა, გნებავთ სპორტი. ისინი ამ შედეგს აშკარად ხედავენ და მხოლოდ მე მოვისმინე და ამაში დამემოწმებიან ჩვენი ევროპელი კოლეგები და მე იქთან ახლა რამდენიმე მინისტრი რომ არც ერთი ოფიციალური პირისგან მე არ მომისმენია კრიტიკული შეფასებები ან ნეგატიური შეფასებები გასული წლის მიღწევებთან დაკავშირებით. ჩვენ მოვიცემთ მხოლოდ პოზიტივი და მხოლოდ დადებითი შეფასებები. რაც შეეხება ინტერესს საქართველოს მიმართ და რამ განაპირობა საქართველოს მიმართ ინტერესის მე ვთქვი რომ გაათმაგება. ეს რეალურად გამოიკვეთა ჯერ კიდევ მიუნხენში, შემდეგ უკვე ევროკავშირში მე ნახლად დავინახე მათ განწყობებში, თუნდაც ის ფაქტი რომ ბაროსომ დამიდასტურა საუბარში, ისინი მზად ყველა რეკორდი მოხსნან და ჩვენთან მოაწერონ ხელშეკრულებას, ასოცირების ხელშეკრულებას აგვისტოს თვეში და რომ ისინი ერთხმად მიესალმებიან საქართველოს მიერ გადადგმულ ამ მეტად მამაცურ ნაბიჯს და გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მოვახდინეთ პარაფირება ასოცირების ხელშეკრულების ვილნიუსში. ასევე განვითარებულ მოვლენებს უკრაინაში იცით რომ ასევე სხვა სახელმწიფოებმაც რომლებიც არიან მონაწილენი აღმოსავლეთ პარტნიორობის თანამშრომლობის საქართველო არის გამოკვეთილი ლიდერი ამ პროექტში. ამ ეტაპზე შეგახსენებთ რომ ასოცირების ხელშეკრულებას პარაფირება გაუკეთა მხოლოდ ორმა სახელმწიფომ, ეს არის მოლდოვა და საქართველო. მოლდოვაში საინტერესოდ სხვათა შორის ვითარდება სიტუაცია და ჩვენ ვართ მართლაც გამოკვეთილი ლიდერი რეგიონში და ამ პროექტში. სწორედ აქედან გამომდინარე, ევროპიდან გვაქვს ჩვენ გაათმაგებული ინტერესი. გასაგებია, ეს გაათმაგებული ინტერესი კარგია, რომ რეკორდულ მალე დროში ასოცირების ხელშეკრულებაზე შეიძლება ხელი მოვაწეროთ, ესეც კარგია, მაგრამ არსებობს მეორე ინტერესიც, თუნდაც უკრაინის პრეცედენტიდან გამომდინარე, შეიძლება რაიმე სახის ბარიერი დაგხვდეს აგვისტომდე იმ გზაზე, რასაც ქვია საქართველოს ევროპული ინტეგრაცია. ჩვენმა ხელისუფლებამ და მე პირადად განვაცხადე არაერთხელ და იქ დავადასტურე რომ საქართველოს ევროპული არჩევანი ეს არის არამხოლოდ ქართული პოლიტიკის ასე ვთქვათ ელიტის ან ხელისუფლების არჩევანი, არამედ ეს არის საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის არჩევანი. და ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვართ წახალისებული, მე ასე ვიტყოდი, საქართველოს მოსახლეობის მხარდაჭერით. აქედან გამომდინარე მე ვთვლი რომ და მე ასარეს რომ ეს არაერთხელ გამოცხადეთ რომ საქართველოს ევროპული ინტეგრაცია და ეს პროცესი ზოგადად გახდა უკვე შეუქცევადი და ჩვენ ნათლად დავადასტურეთ რომ ეს პროცესი არ გადაიხედება. საქართველოს ევროპული არჩევანი არ გადაიხედება. ჩვენ ეს ღიად ვთქვით და დავადასტურე მე პირადად ევროკავშირში გამართული ვიზიტების დროს. შეხვედრების დროს. სხვათა შორის გამოცემა ობსერვერმა გამოაქვეყნა ერთგვარი დოკუმენტი, რომელიც გულისხმობს ევროკავშირის მხრიდან მზაობას, რომ გაორმაგდეს დაფინანსება საქართველოს მისამართით. მე მინდა გკითხოთ, თქვენ მაშინ როდესაც გქონდათ ევროპაში ვიზიტი, თუ იყავით საქმის კურსში, თუ გაათმაგდება ეს დაფინანსება. თუ იყავით საქმის კურსში, რომ ასეთი იდეა ქონდა ევროკავშირს და რა სახის დაფინანსების გაზრდაზეა საუბარი, რომ დაგვიკონკრეტოთ. ხო, საუბარი არის, მე არ მინდა დეტალებზე ვისაუბრო
გვაქვს, მაგრამ მრავალი პროექტის და პროგრამის დაფინანსებაზე. ამას დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ უპრიანი იქნება თუ საქართველოს მთავრობა გააკეთებს განმარტებას მოგვიანებით, როდესაც უკვე დადასტურდება ამა თუ იმ პროექტის თუ პროგრამის დაფინანსება. მანამდე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ჩვენ შევთანხმდით იგივე ჩემი და ბატონი ბაროსოს შეხვედრის დროს, რომ ერთობლივი ინიციატივით ივნისის თვეში მე პრინციპში შემიძლია დავანონსო, რომ იგეგმება კონკრეტული თარიღები დადასტურდება და მოგვიანებით იგეგმება ევროკავშირის საქართველოს ერთობლივი საინვესტიციო კონფერენცია ბრიუსელში, სადაც მოწვეული იქნებიან პოტენციური ინვესტორები, ევროპელი ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებული არიან საქართველოში ინვესტიციების განხორციელებით, აქ საუბარია მრავალმილიონიან ინვესტიციებზე. მე ასევე საუბარი მქონდა, შეხვედრა მქონდა გერმანიის ინდუსტრიის გაერთიანების ფედერაციის პრეზიდენტთან, რომელიც აერთიანებს ყველა გერმანულ კომპანიას. მათგან შემოთავაზება იყო ასევე, რომ ჩატარდეს ფორუმი, ბიზნეს ფორუმი გაიმართოს გერმანიაში და მოხდეს გერმანელი ინვესტორების მოწვევა საქართველოში. აქვე მინდა გადავუხიო თემას ევროპას და დაუბრუნდე ჩემს ვიზიტს ისრაელში, სადაც მე მქონდა ასევე ძალიან წარმატებული შეხვედრები პრემიერთან, პრეზიდენტთან, ასევე მე მქონდა შეხვედრები ბიზნესის წარმომადგენლებთან, უმსხვილეს ბიზნესის წარმომადგენლებთან, კომპანიების მესვეურებთან და მათ მფლობელებთან. მარტის დასაწყისში იგეგმება მათი პირველ ნახევარში იგეგმება მათი ჩამოსვლა საქართველოში, ჩვენ ვიმოვთ ერთობლივ ქართულ ებრაულ ბიზნეს ფორუმს. მათ კონკრეტული ინტერესები აქვთ საქართველოში, სხვადასხვა დარგის მიმართულებით, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობა, ენერგეტიკა, ლოჯისტიკა და აქედან გამომდინარე მე ველოდები, ის რაც განვაცხადე მე დასაწყისში, მე ველოდები ინვესტიციების მე ვიტყოდი ბუმს. არ მინდა ეს სიტყვები ხმა, რომ შეიძლება გააჯერებულად ჟღერს, მაგრამ ველოდებით ძალიან ბევრ დიდ ინვესტიციებს საქართველოში. ამას გარდა მინდა ვინაიდან შევეხეთ ინვესტიციებს, ზოგადად მინდა ისიც გითხრათ, რომ საქართველოში წარმატებულად დაიწყო მუშაობა რამდენიმე თვის წინ ბატონ ბიზნიევანიშვილის ინიციატივით შექმნილმა ფონდმა, თანაინვესტირების ფონდმა, რომელსაც უკვე პრინციპში განიხილეთ დაამტკიცა 1.2 მილიონის ღირებულების სხვადასხვა პროექტი და ისინიც უკვე იწყებენ ამ პროექტების დაფინანსებას საქართველოში. ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიური წელი გვექნება ჩვენ მიუხედავად სირთულეებისა. მიიღეთ ესეთი წინადადებები. დავუშვით, რა თქმა უნდა, დავოსი ჩვენ გამოვრჩა, მაგრამ დავოში მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები, ჩვენ ვაკეთებთ უკვე გვაქვს მოლაპარაკებები დაწყებული რამდენიმე ინვესტორთან, საუბარი არის რამდენიმე ქარხნების მშენებლობაზე საქართველოში. 2014 წელს იგეგმება? ამ წელს, რა თქმა უნდა, წელს ვიწყებთ სხვა პროექტებს. და ეს ბუნებრივი ერთ კვირაში, ორ კვირაში ვერ გამოჩნდება, ამას ეფექტი უნდა მოყვეს და ამის შედეგი უნდა იხილოს და უნდა გავრცელდეს თითოეულ მოქალაქეზე, მაგრამ ამ პროცესს ჩვენ ძალიან მალე ვიხილავთ საქართველოში. კი ბატონო, ევროპას რადგან შევეხეთ? თავარი ამოცანა, თავარი პრიორიტეტები ამ წელს არის ეკონომიკის განვითარება, აღმავლობა, გაჯანსაღება და რეალური ბუმის დაწყება. გვინდა რომ ეს მე არ მინდა ასეთი სიტყვების გამოყენებისგან ყოველთვის თავს ვიგავთ, მაგრამ მე მგონი არ იქნება ძალიან გადაჭარბებული, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ რეალური ამბიცია და გვაქვს ჩვენ რეალური მიზნები. ეკონომიკას აუცილებლად შევეხებით, უნდა მოგვიანებით, მაგრამ რადგან საერთაშორისო ურთიერთობებზე საუბრობთ, ერთი საკითხი და შემდეგ უკვე საშინაო საკითხებზე გადავინაცვლოთ. რადგანაც ევროპელებზე უკვე ვისაუბრეთ, ამერიკელმა კონგრესმენებმა გამოაქვეყნეს წერილი, მათ მიმართეს ამ წერილით სახელმწიფო მდივანს ჯონ კერის ნატოს 2014 წლის სამიტთან დაკავშირებით, მათ ესეთი რამე განაცხადეს ამ წერილში, რომ ჩვენ მოვითხოვთ მიმდინარე წლის სამიტზე საქართველოსთვის წევრობის სამოქმედო გეგმის ეგრეთ წოდებული მეპის მინიჭებას. ფიქრობთ, რომ ეს არის თქვენი შეხვედრების გაგრძელება, ეს წერილი? მე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა, ეს არის გაგრძელება და ერთგვარი შედეგი ჩვენს მიერ წარმოებული პოლიტიკის. ისინი ბუნებრივი აკვირდებიან და უყურებენ საქართველოს ახალი ხელისუფლების მიერ წარმოებულ პოლიტიკას და მიღწეულ შედეგებს გასულ წელს. ეს არის გარკვეული ლოგიკური, ასე ვთქვათ, შედეგი. ის ალბათ რომ მანამდეც მე მქონდა შეხვედრა აქ საქართველოში, გასულ წელს ჩვენ მქონდა არაერთი შეხვედრა, წელსაც იგეგმება და ბუნებრივი ეს არის კიდევ ერთი
ნათელი დადასტურება იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობა ადასტურებს მხარდაჭერას საქართველოს ახალი ხელისუფლებისადმი. და ზოგადად ისინი ამგვარი ჟესტებით, ამგვარი გაწყვეტილებებით კიდევ ერთხელ მხარს უჭერენ და ადასტურებენ მხარდაჭერას ჩვენდანვე. საგარეო საკითხებიდან ახლა უკვე საშინაო თემებს უნდა შევეხოთ და დავიწყოთ გეგუთის კოლონიაში მიმდინარე მოვლენებიდან საუბარი, იმიტომ რომ ეს საკითხი ბოლო დღეების ყველაზე აქტუალური თემა გახდა. იცით, საქმის კურსში ხართ, რომ პატიმრებმა მიიყენეს თვით დაზიანება, ამ საქმით დაინტერესდა უკვე თომას ამარბერგიც. პატიმრები ითხოვენ და ადანაშაულებენ ციხის ადმინისტრაციას არაადამიანურ მოპყრობაში და ითხოვენ ადმინისტრაციის დათხოვნას. მე მაინტერესებს მშობლები, რა თქმა უნდა, და ახლობლები, ნათესავები პატიმრების ღელავენ და აქედან გამომდინარე საინტერესოა თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რა პროცესი მიმდინარეობს ახლა გეგუთის ციხეში. გეგუთი აუცილებლად გავაკეთე მე კომენტარი, უბრალოდ მინდა რომ დავუბრუნდე წინა შეკითხვას, საგარეო ურთიერთობებსაც შეეხება და მე მინდა დავამატო რომ საგულისხმოა ის ფაქტი, რომ არც ერთი შეხვედრისას არ დაფიქსირებულა რაიმე სახის კრიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ, ან ჩვენს მიერ წარმოებული პოლიტიკის მიმართ. და ეს ძალიან ნიშანდობლივი იყო და მე მინდა რომ ეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნო, რომ არც ერთი შეხვედრისას არ დაფიქსირებულა რაიმე სახის კრიტიკული შეფასება ჩვენი ხელისუფლების მიმართ. იყო ეს გნებავთ ევროკავშირთან შეხვედრები, გნებავთ ეს მიუნხენის შეხვედრები თუ ნატოს შეხვედრები. მე ასევე მქონდა საინტერესო გამოსვლა ეგმონტის უნივერსიტეტში, სადაც მე უბრალოდ ერთ-ერთმა გამოსვლა, ერთ-ერთმა მონაწილემ მთხოვა რომ განმემარტა უბრალოდ და ინფორმაცია მიმოწოდებინა იმ დაკავების შესახებ, რაც ადგილი ჰქონდა ბოლო წელს ჩვენს ქვეყანაში და მე მათ განვმარტე ძალიან მარტივად, რომ უბრალოდ ის განცდა, არასწორი განცდა, რაც ჩამოყალიბდა გასულ წლის დასაწყისში განსაკუთრებით ევროპაში და ამერიკაში განსაკუთრებით, რაც იყო შედეგი ნაციონალების ლობისტური კომპანიების მუშაობისა, დეზინფორმაციული პოლიტიკისა, ეს განცდა უკვე მოხსნილია ევროპაში და ამერიკაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო აღმოჩენა, როდესაც მე ეს განცდა მე თვითონ ნახე და მე თვითონ დავწმუნდი ამაში. მათ ძალიან კარგად იციან, რომ წინა ხელისუფლება გაასამართლა 300,000 ადამიანი საქართველოში, 300,000 ადამიანი. და წინა ხელისუფლების დროს ადგილი ჰქონდა სისტემურ დანაშაულებს, ისეთ მძიმე სისტემურ დანაშაულებს, როგორც იყო არადამიანური მოპყრობა, პატიმრების არადამიანური მოპყრობა, მათი წამება, ტანჯვა. ძალიან ბევრი ადამიანი იქნა მოკლული პირდაპირ და სწორედ ამ საქმეების გამოძიება მიმდინარეობს ამჟამად. ძალიან მძიმე საქმეები იქნა, ასე ვთქვათ, გახსენებული და განხილული მათი მხრიდან. იყო კორუფციული ბრალდებები, ის ალბათ რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ და გახდა ხელმისაწვდომის დოკუმენტი, რომელიც გავრცელდა მედიაში, რაც ეხება იგივე კეზერაშვილის ფინანსურ აქტივებს, მის ასე ვთქვათ, ფინანსურ კაპიტალს, რაც ძალიან დიდ ეჭვებს და დიდ კითხვებს ბადებს, საიდან დააგრო ადამიანმა სულ რაღაც ბოლო 4 წელიწადში $1.5 შემოსავალი საიდან ქონდა მის კომპანიებს და თქვენ თუ ნახეთ, თუ მიაქციეთ ყურადღება ამ დოკუმენტში საინტერესო წერია, რომ ის ფლობდა ძალიან სერიოზულ სტრატეგიულ აქტივებს საქართველოში. როგორც წარმოგიდგენთ, რომ თავის ყოფილ მინისტრმა 2008 წელს ომის შემდეგ გადადგა, 2009 წელს დაიწყო ბიზნეს საქმიანობა და დააგრო ამ ხელ კაპიტალი. ეს ძალიან ბევრ კითხვას ბადებს, ბუნებრივია. მათ ეს ძალიან კარგად იციან, იგივე ეს გაუზიარეთ ყველაფერი თქვენ ევროპულ პარტნიორებს. სხვა შორის თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ მათ ინფორმაცია უკვე აქვთ. ეს ინფორმაცია გადის ბუნებრივია საქართველოსდან, ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩვენი ელჩები, უკვე დაიწყეს მათი მუშაობა აქტიურად. და ასევე თუნდაც ის ბოლო ვიდეო, რომელშიც ვანო მერაბიშვილი პირდაპირ უკვეთავს ორი ადამიანის ლიკვიდაციას. ეს ყველაფერი არის მათთვის თავზარდამცემი და ბუნებრივი შოკის მომგვრელი. მათ ბოლოს, შეხვედრის ბოლოს მადლობა გადამიხადეს ყველამ, რომ განმარტებით ინფორმაცია მიიღეს, უბრალოდ და კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ, რომ სახელზე არის ჩვეულებრივი სამართლიანობის ადგენის პროცესი
და არა შერჩევით სამართალი, როგორცაც ისინი წარმოჩენდნენ. აქვე კითხავთ მაშინ ბატონო ირაკლი, რადგანაც ამ პროცესს შევეხეთ კითხვებს და კითხვის ნიშნებს, რომელიც არსებობდა ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავებებთან და სამართლიანობის აღდგენის პროცესთან დაკავშირებით, სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენციაზე, როცა დაუსვეს კითხვა, რატომ ჭიანურდება სამართლიანობის აღდგენა, მაგრამ ასეთი პასუხი გასცა, აბა ევროპელებს კითხეთ, ანუ თქვენ შეძელით ყველა კითხვაზე, რაც კი არსებობდა ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავებასთან დაკავშირებით, ყველა კითხვის ნიშანი მოგეხსნათ ევროპელებისთვის და როგორც თქვენ ამბობთ ამერიკელებისთვისაც. გეტყვით. ესე იგი, განსაკუთრებით განმარტავ რომ განსაკუთრებით გასული წლის დასაწყისში, როცა ჩვენი ახალი ხელისუფლება მოვიდა სათავეში, მათ ბუნებრივია გაუშვათ კითხვები. ეს კითხვები არსებობდა რეალურად. ვინაიდან კიდევ ერთხელ განმარტავ, ყოფილი ხელისუფლების მიერ დაქირავებული ლობისტური კომპანიების მეშვეობით, მათი ასე დეзинფორმაციული პოლიტიკის მეშვეობით, მათ გაუშვათ არასწორი განცდა. და ეს განცდა არსებობდა. ეს ხო რეალობა. მათ ჰქონდათ კითხვები, თუმცა მათ მთელი წლის განმავლობაში ისინი დარწმუნდნენ, რომ ეს არ იყო შერჩევით სამართალი, ეს იყო ჩვეულებრივი სამართლიანობის აღდგენის პროცესი და ეს იყო ჩვეულებრივი გამჭვირვალე პროცესები. აიღეთ ნებისმიერი სასამართლო, ნებისმიერი საქმე. თქვენ გაქვთ უფლება შეხვიდეთ, მონიტორინგი აწარმოოთ, განახორციელოთ ნებისმიერი ადამიანის სასამართლო პროცესზე. და ესროთ არა მხოლოდ თქვენ, არამედ უცხოელი იქნება ჟურნალისტი, ადვოკატი თუ სხვა ნებისმიერი დაინტერესებული პირი. ასეთი რამ არ ყოფილა უბრალოდ ისინი ამბობენ, რომ ბევრი ისეთი რამ დანერგეთ თქვენ ქვეყანაში, რაც რეალურად ბევრ ევროპულ ქვეყანაში არ არის და არ მუშაობს. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ დღეს უკვე მოხსნილია და ამის დადასტურება მე მივიღე ჩემი შეხვედრების დროს, ეს კითხვები რეალურად მათ უკვე აღარ აწუხებთ. როგორც ევროპელებს, ისე ამერიკელებს. დიახ. კარგით. მოდი მათ მეგობრული რჩევა, რომ ჩვენ ასეთი გამჭვირვალე პოლიტიკა გავაგრძელოთ, დაცული იყოს კანონის უზენაესობა, გამჭვირვალობა და სასამართლოს დამოუკიდებლობა და ჩაურევლობა ხელისუფლების სასამართლოში. რაც ხო მანკიერი პრაქტიკა და ეს ხო კატასტროფა და ჩვენ ამის რეალური ამ მართულებით რეალური პროგრესი ვაჩვენებთ. კი ბატონო, სამართლიანობის აღდგენას მოდნარ შევეხებით, ხა გეგუთის მცირე ინციდენტს მე ასე ვიტყოდი. მე მქონდა საუბარი იგივე სოზარ სუბართან, მე მოვისმინე ასევე შეფასებები, იგივე საახალ დამცველის. ხო ძალიან სამწუხაროა, როდესაც პატიმრები ასეთ რადიკალურ ზომებს იმართავენ. თვით დაზიანებას გულისხმობ. და საინტერესო იყო იგივე საახალ დამცველის შეფასება, რაც მან თვითონვე ნახა, ერთ-ერთ პატიმარს ეხებოდა, როდესაც ის ტელეფონით ატყობინებდა, მე რაც მოვისმინე, იმას გიყვებით, ხო? იმას ვამბობ, ვიმეორებ, რომ ერთ-ერთი პატიმარი ამბობდა, რომ ის იყო საშინლად ნაცემი თუ ნაწამები თუ მას ეწოლა განხორციელება ფიზიკური და ამ დროს თვითონ საახალ დამცველის წარმომადგენლების მიერ იქნა ის ადამიანის შემოწმება და მასზე არავითარი ზეწოლა არ იყო განხორციელებული. მე ასევე მქონდა საუბარი შინაგან საქმეთა მინისტრთან, რომლისგანაც მივიღე ინფორმაცია, რომ და ამ ინფორმაციას ამოწმებენ ჩვენი სამართლდამცავები, რომ სამწუხაროდ გარედანაც არის ხშირ შემთხვევაში მსგავსი პროვოკაციები, ასე ვთქვათ, მხარდაჭერილი. რომელიმე პოლიტიკურს გულისხმობთ თუ უბრალოდ სხვა ინდივიდების, სხვა ოდიოზური პიროვნებების მიერ. ეს ბუნებრივია უნდა იყოს გამოძიებული და ყველა ის პიროვნება, რომელიც მსგავსი ტიპის პროვოკაციებს აწყობს ხელოვნურად, უნდა იყოს პასუხისმგებლობაში მიცემული. ეს არის ჩემი პოზიცია. რაც შეეხება გეგუთის ამ ინციდენტს, სამწუხაროა, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ პატიმრებმა ასეთი რადიკალური ზომები გამოიყენეს, თვით დაზიანება. ამის საჭიროება არ არსებობს უბრალოდ. იცით ალბათ, რომ უპრეცედენტო ამნისტიის შედეგად ჩვენ გავათავისუფლეთ 15-ზე მეტი პატიმარი გასულ წელს. ეხლა ვინც დარჩა საპატიმროებში, ამ ადამიანებმა უნდა მოიხადონ საჭირი. და მათ უნდა ახსოვდეთ ყველაზე მთავარი, რომ ჩვენი მთავრობის, ჩვენი გუნდის ხელისუფლებაში მოსulis თანავე დამთავრდა და წერტილი დაესვა საბოლოოდ ადამიანების და პატიმრების არაადამიანურ მოპყრობას და წამებას. არც ერთი ფაქტი არაადამიანურ მოპყრობის და წამების არ დაფიქსირებულა საპატიმროებში. თუ რაღაც გარკვეულ ცემას ჰქონდა ან რაღაც გადამეტებას ძალის, ეს ფაქტი იყო დაუყოვნებლივ გამოძიებული. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, როგორც მინიმუმ ეს არის ძალიან დიდი უმადურობა და უსამართლობა ამ პატიმრების მხრიდან გამოხატული ხელისუფლების მისამართით და ის ადამიანები, რომლებიც ხელს უწყობენ ამ მსგავსი ტიპის პროვოკაციების მოწყობას საპატიმროებში, არიან ძალიან დიდად
მე ვიტყოდი ძალიან უსამართლო ადამიანები. და მე ვიტყოდი ეს მარტივი ძალიან სუბუქი შეფასება ეს უსამართლობა არ არის მხოლოდ ეს არის ძალიან ცუდი საქციელი და მას ჭირდება სამართლებრივი შეფასება. კი ბატონო, ეს თემა იმიტომ არის განსაკუთრებით საინტერესო ბატონო ირაკლი დამეთანხმებით ალბათ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მწარე გამოცდილება ციხეში არსებული სიტუაციის. ფსიქოლოგიურია, რომ მათ აქვთ განცდა რომ რაიმე არ მოხდეს. თუმცა ჩვენ დაუყოვნებლივ ვაგზავნით ადგილზე ჯგუფს, თვითონ მინისტრი ჩადეს სოზარ სუბარი, რომელიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავს პატიმრებზე. ადამიანი, რომელმაც აბსოლუტურად რადიკალურად შეცვალა პატიმრების ყოფა. მათი ასე ვთქვათ პირობები, საცხოვრებელი პირობები იქნება ეს თუ კვება. მე ვუსმენდი სოზარ სუბარს და ჩემთვის იყო აბსოლუტურად ძალიან სასიამოვნო მოსასმენი, როცა ადამიანი ისეთი ასე ვთქვათ პათოსით, ისეთი ემოციით მესაუბრებოდა პატიმრების კვებაზე და გაუმჯობესებაზე, რომ არ არსებობს ამ ადამიანს ემოცია არ ქონდეს. ის არის ჩართული თავიდან ბოლომდე. და ამის შემდეგ როცა ასე ვთქვათ პირდაპირ მნიშვნელობით მე მინდა გითხრათ რომ ჯოჯოხეთი გადაუქცია 60-ით. ეს არის შედარებები, რომელსაც თვითონ პატიმრები, რომლებიც ჯერ კიდევ საპატიმროებში არიან, ამბობენ. მათ ახსოვთ რა იყო გასულ წელს, ანუ 2012 წელს, სანამ ჩვენი ხელისუფლება მოვიდოდა სათავეში და რა არის დღეს სოზარ სუბარის პირობებში. ამის შემდეგ ასეთ ტიპის პროვოკაციების მოწყობა არის ძალიან ცუდი საქციელი. და მე მინდა მათ ყველას გასაგონად თქვა რომ არსებობს კანონი, არსებობს წესი და კეთილინებონ ყველა დაემორჩილოს კანონს და წესს. ჩვენ ვერ ვიქნებით სამწუხარო და მე მგონი საბედნიეროდ, ჩვენ ვართ სახელმწიფო და სახელმწიფო ვერ იცხოვრებს და ვერ იმოქმედებს ამა თუ იმ პატიმრის რადიკალური გამოხტომებზე. მე მესმის მათი ემოციურობის, მე მესმის რომ მათი სურვილია დარჩენა მალე გავიცეს დრო, მაგრამ დანაშაული არ უნდა ჩაიდოს ადამიანმა. თუ ჩაიდეს დანაშაული უნდა მოიხადოს ამ ადამიანმა საპატიმროში. კი ბატონო, იმ დროს როდესაც თქვენ ევროპაში თუმცა თუ რაიმე კითხვა არსებობს, თვითონ სოზარ სუბარი არ ტოვებს გამოძიების გარეშე. გასაგებია. არის აბსოლუტურად გამჭვირვალე ციხე როგორც დღეს არის გახსნილი და გამჭვირვალე. ასე ციხე არ ყოფილა არასოდეს საქართველოში. კი ბატონო. და არსებობს მონიტორინგის სამსახური, არსებობს არა მხოლოდ საახალო დამცველის ინსტიტუტი, არამედ სხვა NGO-ები აწარმოებენ მუდმივ მონიტორინგს საპატიმროებში. გასაგებია, მოდით სხვა თემებს შევეხოთ. იმ დროს როდესაც თქვენ იმყოფებოდით ევროპაში, საფრანგეთის სასამართლომ აღკვეთის ღონისძიება შეუცვალა ყოფილ თავდაცვის მინისტრს. რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს მისი პასუხისგებლობიდან სრულად გათავისუფლებას, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი მოლოდინი იყო თუ არა, ელოდით თუ არა ესეთ შედეგს, რომ მას აღკვეთი ღონისძიება შეეცვლებოდა, ბატონო ირაკლი. რა შეიძლება მაგ საკითხს, კეზერაშვილის საქმეს? ველოდი თუ არა, ამაზე ძალიან რთულია რაიმე გიპასუხოთ, იმიტომ რომ ეს არის საფრანგეთის დამოუკიდებელი სასამართლოს და მისი მოსამართლის გადაწყვეტილება. ეს იყო მისი გადაწყვეტილება, რომ კეზერაშვილი ამდენი თვეების განმავლობაში დაეტოვებინა წინასწარ პატიმრობაში. და ახლაც იყო სასამართლოს და მოსამართლის გადაწყვეტილება, დამოუკიდებელი მოსამართლის გადაწყვეტილება, რომ მას დროებით მიესაჯა შინა პატიმრობა. ხო? აქედან გამომდინარე, ჩემი როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრის კომენტარი ამ საკითხზე, მე ვფიქრობ, არ იქნება მთლად ლამაზი, ასე ვთქვათ, და გამართლებული. მაშინ ესე კითხავ. უნდა დაველოდოთ სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას ექსტრადირებაზე. ჩვენ საუბარი გვქონდა ექსტრადირებაზე. დაველოდოთ. მე ჩემი ინფორმაციით პროკურატურამ და იუსტიციის სამინისტრომ ყველა ღონე იხმარეს იმისათვის, რომ დაერწმუნებინათ საფრანგეთის სასამართლო და შესაბამისი უწყებები, ორგანოები, მათი კოლეგები და მე ვიცი, რომ მქონდათ გაცვლა მთელი რიგი ინფორმაციების, მტკიცებულებების, მათ შორის მთელი საქმის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა უნდა დაველოდოთ საფრანგეთის სასამართლოს გადაწყვეტილებას. კი ბატონო, გასაგებია. თქვენ ახსენეთ მუხროვანთან დაკავშირებული ვიდეორგოლი, რომელიც გავრცელდა ინტერნეტის მეშვეობით, თქვენ პროკურატურასაც მოუწოდეთ, რომ მალე მოხდეს ამ საქმის გამოძიება, მაგრამ თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს ამ საკითხზე. როგორ ფიქრობთ, ამ თემით შეიძლება თუ ეს თემა შეიძლება თუ არა გახდეს ვანო მერაბიშვილისთვის ახალი სისხლის სამართლებრივი დევნის საფუძველი? ხო, მძიმე საკითხი შეეხეთ, მე ამაზე გავაკეთე კომენტარი, მინდა გავიმეორო, რომ ჩემთვის ამის მოსმენა იყო აბსოლუტურად შოკის მომგვრელი, თუმცა მე ინფორმაციები მქონდა, რომ სამტკიცებულება არ არსებობდა
არსებობდა ინფორმაციები თუ როგორ ავალებდა პირდაპირ ვანო მერაბიშვილი სხვა ადამიანების ლიკვიდაციას. და ეს არის რეალურად დადასტურება და მტკიცებულება თუ რა ფორმით ავალებდა ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი თავის ხელქვეითებს ორი გვამის ასე ვთქვათ ორგანიზებას. ანუ ორი ადამიანის ლიკვიდაციას. და სანაცვლოდ პირდებოდა მაღალ პრემიას. მე მინდა გითხრათ რომ ამას დაკავშირებით ინტენსიურად მიმდინარეობს გამოძიება პროკურატურაში და ძალიან მალე ფარდა ეხდება და გამოძიებული იქნება ეს კონკრეტული საქმე. კი ბატონო, ან თქვენ არ გამორიცხავთ და შეიძლება? რა თქმა უნდა არ გამორიცხავ. ეს ადამიანი პირდაპირ ამბობს ამ ვიდეო ჩანაწერში, რომ მას ჭირდება ორი გვამი. მის მოწოდებას და დავალებას დაკვეთას მე ვიტყოდი უფრო უხეშად მოხვა ერთი ადამიანის ლიკვიდაცია და მეორე სასიკვდილო დაჭრა. უბრალოდ ორი ადამიანის სასიკვდილო დაჭრა, რომლებიც სასწაულებრივად გადაჭრნენ. რა თქმა უნდა, ამას მოყვება ძალიან მკაცრი რეაგირება საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. ეს საქმე იქნება გამოძიებული ძალიან მოკლე დროში და ყველა დამნაშავე იქნება ძალიან მკაცრად დასჯილი. კი ბატონო, ეს არის ჩემი პასუხი. რადგანაც ვანო მერაბიშვილს შევეხეთ, სულ რამდენიმე დღის წინ ყოფილმა პრემიერმა, სხვა შორის ვანო მერაბიშვილის განცხადებაზე, მისი საკნიდან გაყვანის თაობაზე ესეთი შედარებაც კი მოიყვანა. მე მოვახდენ ციტირებას და მე თქვენი აზრი მაინტერესებს, იზიარებ თუ არა ამ პოზიციას. ბატონი ბიძინა ივანიშვილი საუბრობს, რომ ძირითადი თემა, რითაც დღეს საზოგადოებას აწვევიან გარეთ თუ შიგნით არის ის, რომ მთავარმა პროკურორმა კამერიდან მოიტაცა ბრალდებული მერაბიშვილი. ამაზე დიდი აბსურდი წარმოგიდგენიათ. ამ დროს კი მერაბიშვილთან დაკავშირებით არის ეჭვი თავისუფალი მოქალაქის გირგულიანის მოტაცებასა და მკვლელობასთან დაკავშირებით. აცხადებს ბიძინა ივანიშვილი, თქვენ იზიარებთ აზრს, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ამგვარი რეზონანსი იყო გადაჭარბებული. ბატონო ირაკლი. როგორ რეზონანსი? რეზონანსი იყო გადაჭარბებული. გადაცემა ბჭყალებშია. რატო ბჭყალებში? არა, თქვენ როგორ ამბობთ? არა, თქვენ ადასტურებთ გადაცემა. არა, მე ვერაფერს ვერ დავადასტურებ. რა თქმა უნდა, ბჭყალებში. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებულ ამ შეფასებას. რა თქმა უნდა, ამ აბსურდზე არ შეიძლება ადამიანს სხვა შეფასება გაუჩნდეს და სხვა აზრი გაუჩნდეს. გირგულიანი, რომელიც იყო გატაცებული და რომელიც იყო მოკლული, ამ ასე ვთქვათ ფაქტის თანამონაწილე, ამ საშინელი ფაქტის თანამონაწილე მერაბიშვილი ამბობს, რომ ის გაიტაცეს საკნიდან და ასე შემდეგ და ბუნებრივია ეს არის აბსურდი. ეს არის სასაცილო უბრალოდ და ამაზე სხვა კომენტარი რა უნდა გითხრათ? რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე? თქვენ მიგაჩნიათ, რომ საკმარისი იყო ის მოკვლევა, რომელიც სარჯელოს მე ძალიან მომეწონა ბატონ ბიძინა ივანიშვილის მიერ დასმული რიტორიკული შეკითხვა. და რა მოხდა შემდეგ? ოთარმა რომ გაიტაცა ფარცხელაძემ, რა უყო შემდეგ მერაბიშვილს გააუპატიურა თუ ნამუსი ახადა? ძალიან სწორი შეკითხვაა. რა მოხდა ამით? ან რატომ უნდა გაეტაცებინა? სად არის ამაში ლოგიკა უბრალოდ? ლოგიკა ხომ უნდა არსებობდეს? რაღაც ადამიანი რომ მოიგონოს, ამას უქონდეს ლოგიკური რაღაც შინაარსი უნდა არსებობდეს. მერაბიშვილი მე ადრე ვთქვი რომ ზის ციხეში. თუ კითხვა გაუჩნდებოდა, დაებადებოდა მთავარ პროკურორს. რატომ არ მივიდოდა თვითონ თავად პროკურორი? რატომ გაიტაცებდა ვანო მერაბიშვილს? რატომ რა გასატაცებელია ვანო მერაბიშვილი საკნიდან? არ ვიცი. მოდით მაშინ გირგულიანის საკითხს შევეხოთ, რადგანაც გირგულიანთან დაკავშირებით თქვა მოსაზრება, საზოგადოებაში არის კითხვა, ხომ არ არის დაგვიანებული გირგულიანის და რობაქიძის საქმეების გამოძიება და ელით თუ არა ახალი პროკურორისგან, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით ამ კითხვის შემდეგ, ელით თუ არა ახალი პროკურორისგან, რომ ის საბოლოოდ ძალიან მალე საზოგადოებას საბოლოო პასუხს ეტყვის ამ საკმაოდ მძიმე და გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით. ან როდის გესახებათ ეს საბოლოო სიტყვა, ბატონო თუ გაქვთ ინფორმაცია რა ეტაპზეა თითოეული საქმე? მე ვადები თვითონ კონკრეტული ვადები ჩემს არ არის ცნობილი ამ ეტაპზე, მაგრამ მე ვიცი რომ ინტენსიურად მუშაობენ პროკურატურაში. მიუხედავად იმისა, რომ მათ ქონდა გარკვეული წყვეტა, ანუ ხელმძღვანელი შეიცვალათ რაღაც, მათი мотиваცია არ შეცვლილა და მე გიდასტურებთ რომ პროკურატურა არის აბსოლუტურად მოტივირებული
და ისინი მუშაობენ იმისაც რომ დაწყებული ძალიან ბევრი საქმე აქვს დაწყებული მინდა გითხრათ და ახლა მიყავთ დასასრულისკენ ყველა ეს გახმაურებული საქმე და იმედი მაქვს რომ ძალიან მალე ჩვენ ყველანი ერთად გავხდებით მოსწრენი იმისა რომ ყველა ეს სკანდალური და გახმაურებული საქმეები იქნება გამოძიებული ეფექტურად და საბოლოოდ იქნება პასუხი გაცემული ყველა იმ კითხვას რაც საზოგადოებაში არსებობს. გამორიცხავთ თუ არა რომ შეიძლება გირგულიანის საქმესთან დაკავშირებით ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იყოს დაკითხული ამ კითხვას იმიტომ გისვამთ რომ თუნდაც სტრასბურგის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე. ხო, ეს კითხვა ასე ვთქვათ არსებობს და არა მხოლოდ ქართულ მედიაში, არამედ ზოგადად ევროპაშიც მე მკითხეს ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში მე მივიღე მონაწილეობა ფრანს 22-დან ინტერვიუში მათ მკითხეს სწორედ გამოირიცხება თუ არა მიხეილ სააკაშვილის პასუხებაში მიცემა. და მე პასუხი უთხარი შემდეგი. მინდა რომ გავიმეორო რომ ჩვენი პრინციპი არის შემდეგი. არავინ არ დგას და არ იდგება კანონზე მაღლა. ეს არის ძალიან მტკიცედ ნათქვამი სიტყვები. ჩვენი ხელისუფლების პირობებში არც ერთი ადამიანი არც ერთი თანამდებობის პირი, მოქმედი თუ ყოფილი, თუ მომავალი, არ იდგება კანონზე მაღლა. თუ გამოიკვეთება ამა თუ იმ ადამიანის გამოძიებით, რა თქმა უნდა, ობიექტურად ჩატარებული გამოძიების შედეგად, წარმოდგენილი მტკიცებულების საფუძველზე გამოიკვეთება ამა თუ იმ ადამიანის, მათ შორის თუნდაც ყოფილი პრეზიდენტის შესახებ, რაიმე ბრალეულობა, ბუნებრივია, ყველა ადამიანი აგებს პასუხს კანონის წინაშე და ობიექტური სასამართლოს წინაშე. ეს არის ჩემი პასუხი. და მე იქ მოვიყვანე შემდეგი მაგალითი და ვუთხარი რომ უბრალოდ მოდელირება რომ გავაკეთოთ. დღეს მე ვარ საქართველოს პრემიერ-მინისტრი. და ვარ პასუხისმგებელი ყველა ჩემს მიერ გადადგმულ ნაბიჯზე. მე ყოველ დღე რაღაცას ვაკეთებ, მე ვარ პასუხისმგებელი. ჩემს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე, საქმეებზე და ასე შემდეგ. და თუ 5 წლის შემდეგ, ან შემდეგ უფრო იქით, ან მანამდე, არ ვიცი როდის. აღმოაჩინენ რომ მე რაიმე დარღვევა მაქვს ან კანონი დავარღვიე. კითხვა ისმის. რატომ არ უნდა ვაგო მე როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პასუხი, ისევე როგორც პასუხს აგებს ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე. ანუ ჩვენ თუ ვამბობთ რომ ყველანი ვარ თანასწორი კანონის წინაშე, მაშინ ჩვენ ვეწინააღმდეგებით ჩვენსავე ნათქვამს და ვეწინააღმდეგებით კონსტიტუციას, ვეწინააღმდეგებით კანონს. რომ ჩვენ ვართ თანასწორნი, ჩვენ არ ვართ პრივილეგირებული. ეს კონკრეტ მათ განცდა რომ ისინი იყვნენ პრივილეგირებული და იყვნენ ზე ადამიანები. შეიძლება მიხეილ სააკაშვილის გონია რომ ის ზე ადამიანი და პრივილეგირებული, მაგრამ მე მინდა მას შევახსენო რომ ის აღარ არის. და ვეღარასოდეს ვეღარ იქნება ზე ადამიანი და ვეღარ იქნება პრივილეგირებული. ბატონო აკლიე, მაშინ აქვე კითხავთ, თავად ევროპელი პარტნიორები თუ დაინტერესდნენ სხვათა შორის მიხეილ სააკაშვილის პასუხისმგებლობის, თუ გაუჩნდათ მათ ესეთივე კითხვა, როგორც უცხოელ ჟურნალისტებს, რა კითხვაზე თქვენ მოგიწევთ პასუხი? ისინი მათ მიგეტყვით რაღაცას გულახდილოთ, თუმცა შეიძლება ეს საიდუმლო იყოს, მაგრამ არა უშავს. ჯობია გავამხილო. ყველა მათი, ასე ვთქვათ, შეფასებით მიხეილ სააკაშვილი არის მათი პირადი იმედგაცრუება. ეს მათ დაგიდასტურებს პირად საუბარი. აი ზოგადად გეუბნებით, ასეთი განწყობა არის ევროპაში და ამერიკაში. და ზოგადად ბიზნეს წრეებში რომ ეს არის მართლაც მათი ყველასი იმედგაცრუება. თორემ მათ ყველას ჯეროდა ისე როგორც ჩვენ ყველას, ვისაც ჯეროდა რომ მოვიდოდა დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება და მოვიდა ვარდების რევოლუციის შემდეგ და შემდეგ აბსოლუტურად სხვა მმართველებს წაიყვანეს ქვეყანა. ეს იყო ჩემი და ყველა მოქალაქის, ვისაც ჯეროდა ოდესღაც რომ სააკაშვილი რეალურ დემოკრატიას აშენებს საქართველოში, ეს იყო ჩვენი იმედგაცრუება. და ანალოგიური, აბსოლუტურად ანალოგიური განწყობა არის ევროპაში და მთელ სოფლიოში მიხეილ სააკაშვილის მიმართულებით. ის გახდა როგორ გითხრათ, ძალიან კომიკური პერსონაჟი და ფიგურა. რადგანაც აი თუნდაც მიუნხენი ახსენეთ, ხო? ადამიანი რომელიც არ იყო დაპატეჟებული. რატომ უნდა გაუშვეს ადამიანს აზრი, რომ ჩამოვიდეს ამ სასტუმროში სადაც ტარდებოდა ეს კონფერენცია? იქ დაიქირაოს ერთი ღამით ოთახი იმისათვის რომ მიეცეს საშუალება ჩამოვიდეს და ლობიში ნახოს ქართული ჟურნალისტები და მისცეს გააკეთოს კომენტარი იმ განწყობის შესაქმნელად თითქოს ის იყო მიწვეული ნიუხენის კონფერენციაზე. უკრაინელი ოპოზიციონერების მხრიდან რამდენადაც მან ეს არ შეუშვეს მას არავინ აღარ სცნობს, უბრალოდ მას აღარ ებადიჟებინ არსად. როცა პრეზიდენტი იყო მე შეგახსენებთ ის აღარ იყო მიწვეული ნიუხენის კონფერენციაზე და სიტყვას არ აძლევდნენ. და ზოგადად მინდა გითხრათ რომ განწყობა შეცვლილი არის ჩვენი ქვეყნის მიმართ. მათ ნახეს რომ რადიკალური პოლიტიკა აღარ არის წარმოებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან.
უბრალოდ რადიკალური პოლიტიკა და რადიკალიზმის ადგილი აღარ არის დღევანდელ თანამედროვე 21 საუკუნის პოლიტიკაში. ყველა დაიღალა ამ რადიკალიზმისგან. შესაბამისად, განწყობაც არის აბსოლუტურად ადეკვატური. კი ბატონო, ნაციონალურ მოძრაობაზე რადგან ვსაუბრობთ, ანუ მის ლიდერზე ესე რომ ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილმა სულ ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ნაციონალურ მოძრაობა ძალიან სუსტი ოპოზიცია. თქვენც ეთახმებით ალბათ ამ მოსაზრებას. მაშინ მე ესე გკითხავთ, როგორი წარმოგიდგენიათ მაშინ ძლიერი ოპოზიცია? თქვენს წარმოსახვაში როგორია ძლიერი ოპოზიცია? ხო, როგორია? ამბობენ რომ ოპოზიციას არ ირჩევენ, ხო? დიახ. ის როგორც მეზობელს არ ირჩევენ ამ შემდეგ. მაგრამ მე გეტყვით, რაც არის რეალობა, ეს არის. ვისაც ქვია ოპოზიცია, გასაგებია ყველაფერი სახეზეა. მაგრამ მე გეტყვით, როგორი წარმომედგენია ოპოზიცია, პირველ რიგში უნდა იყოს ნორმალური, კონსტრუქციული, ჯანსაღი კრიტიკის ასე ვთქვათ, მატარებელი და ზოგადად ობიექტურად უნდა აკრიტიკოს აკონტროლოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, ან მთავრობის მიერ წარმოებული პოლიტიკა. განსხვავებით ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტებისგან, მე ვგულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას, რომლებიც შემთხვევით აღმოჩნდნენ მაგ პარლამენტში და გასაგებია როგორ აღმოჩნდნენ. განსხვავებით მათგან, რომელთა მხრიდან წარმოებული როგორ გითხრათ, კრიტიკა, წარმოქმნილი კრიტიკა არავითარ ფარგლებში არ ჯდება. ისინი არიან აბსოლუტურად იგივე რადიკალები, როგორებიც იყვნენ წარსულში. ესენი არიან ჩვეულებრივი ეწევიან, როგორ გითხრათ, საბოტაჟს 20 საათიან რეჟიმში, საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინაშე. კიდევ ერთხელ ადასტურებენ, რომ მათ უბრალოდ საკუთარ ქვეყნის მიმართ არავითარი ინტერესი არ აქვთ, არავითარი სიყვარული არ აქვთ. და ყოველდღიურ რეჟიმში ისინი ადასტურებენ, რომ ისინი აგრძელებენ იმ პოლიტიკას, რასაც აწარმოებდნენ ბოლო წლების განმავლობაში. ანუ რას? ისინი ყოველთვის აყენებენ საკუთარ ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ასეთი არაჯანსაღი და რადიკალური რაც სხვათა შორის თქვენ ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუს დროს ესეთი რჩევად თქვით მედიის წარმომადგენლების მიმართ, რომ ურჩიეთ უბრალოდ ჟურნალისტებს, რომ დაასრულონ ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდის ტირაჟირება. საზოგადოების ნაწილმა ეს ერთგვარ მითითებადაც კი აღიქვა. იქნებ ცოტა დაგვიკონკრეტოთ, რას გულისხმობდით ამაში, რომ დაასრულეთ ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდის ტირაჟირება. დიახ. კი, ძალიან მარტივია. რომ დღეს მოქალაქეს და საზოგადოების უმეტეს ნაწილს, აბსოლუტურ უმრავლესობას მე ვიტყოდი, აინტერესებს უფრო მეტად რას ასე ვთქვათ, დადებითი რეფორმები განახორციელა დავით სერგეენკომ. და მოქალაქეს დამიჯერეთ და შეგიძლიათ ამაში დარწმუნდეთ, უფრო მეტად აინტერესებს კონკრეტული სოციალური პროგრამით მიღებული, ასე ვთქვათ, რა სარგებელი შეიძლება მიიღოს ამა თუ იმ მოქალაქემ, ვიდრე ნაციონალური მოძრაობის რაღაც აბსურდულ განცხადებას უსმინოს. ეს არის ძალიან მომაბეზრებელი და ძალიან დამღლელი ყველასთვის აბსოლუტურად. ეს ადამიანები უბრალოდ ვერ ხვდებიან, რომ მათ მიერ ყოველდღიურად წარმოებული რაღაც სიცრუე, ეს აბსურდი და რაღაც ზღვარგადასული აგრესია და სიძულვილი მათ უკანვე უტრიალდებათ. და კიდევ უფრო აგრესიულად განაწყობენ აბსოლუტურ უმრავლესობას მოსახლეობის. ჩვენზე აღარ არის საუბარი უბრალოდ. მე უბრალოდ მათ ძალიან მომეწონა ბატონო ბიძინა ივანიშვილის მიერ გაკეთებული შედარება, როცა ისინი შეადარა შალვა ნათელაშვილს. მე ამ ადამიანებს უბრალოდ აღარ შეიძლება რომ სერიოზულად შეხედო. ესენი აღარ არიან უკვე ნორმალური ადამიანის, ნორმალ ადამიანებს ესენი აღარ გვანან. უბრალოდ ძალიან მერიდება ეხლა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ თუ მეკითხებით, მინდა რომ გულწრფელად გიპასუხოთ. ასე რომ მოსახლეობა სულს უფრო მეტი გაიგოს საქართველოს მთავრობის მიერ გატარებულ რეფორმებზე და იმ სარგებელზე, იმ რეალურ ასე ვთქვათ, სარგებელზე და შედეგებზე და ეფექტებზე, რაც გამოწვეული არის ჩვენს მიერ ნაწარმოები პოლიტიკით. ეს არის მთავარი და სწორედ ამიტომ ჟურნალისტის და ამ შემთხვევაში ტელევიზიების მთავარი ასე ვთქვათ, ვალდებულება უნდა იყოს, რომ საზოგადოებას მიაწოდოს ობიექტური, გაფილტრული ინფორმაცია და არა ნაციონალური მოძრაობის მიერ წარმოებული
პროპაგანდა. ეს არის პარლამენტშიც არის წარმოდგენილება, გასაგები არის პარლამენტის მედია გვერდს მოძრაობის განცხადებებს. უბრალოდ მეტი სიფრთხილე და მეტი პასუხისმგებლობა ხმართებს სხვა მედია საშუალებებს. კი ბატონო, რადგანაც მედია შევეხეთ, მაშინ ვერც ვერაულით საზოგადოებრივი მაუწყებლის თემასაც. ეს საკითხი ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური საკითხია, ანუ არ ხდება და ჯერჯერობით საბოლოოდ არ არის ცნობილი სამეურვეო საბჭოს შემადგენლობა, არ ხდება მისი ფორმირება და თუ აკვირდებით ამ პროცესებს და რას ფიქრობთ იქ მიმდინარე მოვლენებზე, იმიტომ რომ საზოგადოების ერთ ნაწილს აქვს ესეთი განცდა, რომ ხელისუფლების მიერ საზოგადოებრივი მაუწყებლის გაკონტროლების მცდელობა ხდება, როდესაც ჭიანურდება სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტება. გასაგებია. მე ცოტა შორს წავალ და ჩემ დაუბრუნდები ამ საკითხზე. ამ საკითხზე დაუბრუნდებით. დიახ. მე მინდა იმ ადამიანს უპასუხო, ვისაც აქვს ეს განცდა, ან რაიმე შეკითხვა, ან რაიმე ეჭვი. რო ჩვენი მცდელობა არის გავაკონტროლოთ ბჭყალებში. როგორც მათ წარმოუდგენიათ საზოგადოებრივი ტელევიზია. მე მინდა ამ ადამიანებს მივმართო და ვუთხრა რომ ჯერ კიდევ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრემიერობის დროს დაიწყო ეს პროცესი. უბრალოდ ლოგიკური კითხვა მინდა რომ ამ ადამიანებს დავუსვა და მე თვითონ უპასუხო ასევე ლოგიკურად და განვმარტო. თუ ჩვენს ხელისუფლებას, ჩვენს გუნდს, რომლის ლიდერი იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ეკნებოდა, გაუჩნდებოდა ეს სურვილი. ეს არაჯანსაღი სურვილი, რომ გაეკონტროლებინა საზოგადოებრივი არხი. მაშინ ნუ თუ ეს ადამიანები ვერ ხვდებიან, რომ თუ ტელევიზია მოგვინდებოდა ჩვენ, ბატონი ბიძინა ელემენტარულად არ დახურავდა მეცხრე არხს. ძალიან მარტივია. თუ ჩვენ, ამ შემთხვევაში ჩვენი გუნდის ლიდერს სურვილი ექნებოდა ამა თუ იმ ტელევიზიის გაკონტროლების ბჭყალებში, ან ქონის, ან რაღაც გამოყენების. მაშინ რატომ დახურავდა არჩევნებამდე საკუთარ ტელევიზიას? სადაც უფრო მეტი საშუალება გაქვს, გნებავთ ჩარევის, გნებავთ პოლიტიკის წარმართვის და შემდეგ. ხომ არსებობს ეს კითხვა ლოგიკური დამეთანხმებით, რომ არსებობს ეს კითხვა? ბატონო, არსებობს. მაგრამ არსებობს მეორე კითხვაც, მაშინ რატო ჭიანურდება საზოგადოებრივი მაუწყებლის იგივე პროცესები? ის ალბათ რომ მაშინ როცა გამოცხადდა კონკურსი და დასრულდა კონკურსი და შერჩევის ვადა მოიწურა, გარკვეულმა ადამიანებმა გამოთქვეს სუხილი. და პრეტენზიები რომ მათ არ იცოდნენ, ინფორმაცია არ ჰქონდათ, რაც გარკვეული კითხვები გაჩნდა. ამიტომ პარლამენტმა დაიწყო მუშაობა, პროცედურულად გაყვნენ ისინი. ამას დაკავშირებით მე მგონი უსვაშომაც გააკეთა განმარტება, ძალიან კარგი და ნათელი განმარტება. მე მგონი კითხვები აღარ უნდა რჩეს საზოგადოებას, თუ კიდევ არსებობს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მზად რომ განმარტოთ დაწყებული ჩემგან დამთავრებული ნებისმიერი ჩვენი გუნდის წარმომადგენლით. პროცედურულად გავყევით და ჩვენ პირველ ჯერზე შევარჩიეთ რამდენიმე ადამიანი. სხვა ადამიანების შერჩევის პროცესი გადაიწია. რაც არის აბსოლუტურად კანონიერი, ხაზს უსვამ, კანონიერი უფლება საქართველოს პარლამენტის. კანონის თანახმად გამოცხადება მეორე კონკურსი ხელმეორედ, შეირჩევა კონკურსის წესით ახალი წევრები, რომელსაც პარლამენტი დაამტკიცებს და დასრულდება ბორდის კომპლექტაციის პროცესი. კარგი. ეს არის ჩემი პასუხი, მე მგონი ნათელია ყველაფერი, თუ რაიმე კითხვები აქვს, მე მოუწოდებ ყველას და ვთხოვ მიმართავ ჩვენს კოლეგებს, რომ გააკეთონ დეტალური განმარტება. მე მგონი უსვაშომა ძალიან კარგი განმარტება გააკეთა და იქ მე მგონი კითხვები მოიხსნა. მინისტრთა კაბინეტს კადრებს უნდა შევეხოთ, მათ შორის ჯერ ერთ-ერთ მთავარ თემას კულტურის მინისტრის მოადგილის საკითხს გაბატონ მარინა მიზენდარის საკითხს, შემდეგ მთავარი პროკურორისაც და მინისტრთა კაბინეტის დახასიათებაც მაინტერესებს თქვენეული, მაგრამ ჯერ დავიწყოთ კულტურის მინისტრის მოადგილის თემით. თქვენ მოგმართათ კულტურის მინისტრმა განცხადებით, რომ დააკმაყოფილოთ მარინა მიზენდარის თანამდებობიდან გათავისუფლების თხოვნა. ზოგადად ჩემთვის როგორც მთავრობის მეთაურისთვის და გუნდის ლიდერისთვის, რომელიც მთავარი ამოცანა იყო და არის გუნდურობის სიმტკიცე, ერთიანობა და კოლეგიალობა. ჩემს აბსოლუტურად მიუღებელია ის ფაქტი, რომ
მნიშვნელობა არ აქვს ქალბატონ მარინე მიზანდარს, რომელსაც მე დიდ პატივს ვსვამ. ის არის პროფესიონალი თავის საქმის და ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი სპეციალისტი არის თავისი დარგის. მაგრამ ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი, როდესაც ქალბატონ მარინე აკრიტიკებს საკუთარ მინისტრს. მნიშვნელობა არ აქვს აქ საქმე ეხება კულტურის სამინისტროს თუ ნებისმიერ სხვა სამინისტროს. ეს უკვე არ ჯდება ჩვენს მიერ წარმოებულ პოლიტიკაში. და ეს არ გვაქვს ყველანაირ გუნდურობას და ყველანაირ, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი სამწუხაროდ ცდება დაწერილ თუ დაუწერილ კანონებს. არ შეიძლება იყო მინისტრის მოადგილე და საჯაროდ აკრიტიკებდე მინისტრს. ეს ნიშნავს, რომ არსებობს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შეუთავსებლობა და შეუთანხმებლობა ამ ორ ადამიანს შორის. და მე ძალიან მარტივად უყურებ ამ საკითხს. თუ ხარ მოადგილე და არ მოგწონს მინისტრი, ანუ შენი ხელმძღვანელი, შენ უბრალოდ უნდა წახვიდე. არ არის აუცილებელი რომ მინისტრმა გაგიშვას. და ასეთი დამოკიდებულება მაქვს. მე ნებისმიერი მინისტრის და რას თავარია ხა მინისტრს უნდა კონდეს, მნიშვნელობა არ აქვს. ვინ იქნება ეს ოდიშერი თუ სხვა. უნდა კონდეს სრული, ასე ვთქვათ, თავისუფლება, რომ აწარმოოს, ასე ვთქვათ, მართოს თავისი უწყება ეფექტურად. თუ ვერტიკალი ირღვება ნებისმიერ სამინისტროში, ნებისმიერ სტრუქტურაში და იქ საფრთხე ექნება მენეჯმენტს და დგება მენეჯმენტის პრობლემები, ამ შემთხვევაში იქ გაკეთებული საქმე ვერ იქნება ეფექტური. მე ვიცი რომ პიროვნული პრობლემებიც ჰქონდათ და უბრალოდ თვეების განმავლობაში ჩემი ინფორმაციით გრძელდებოდა ეს დაპირისპირება, იქ პიროვნულ საკითხებსაც შეეხო და აქედან გამომდინარე მე მომართა კულტურის მინისტრმა უდიშარიამ წერილობით რომ დამეკმაყოფილებინა მისი შუამდგომლობა, ვინაიდან კანონის მიხედვით მე უნდა დავუკმაყოფილო. ეს უბრალოდ ფორმალობაა მისი მოადგილის გაშვება. მე უბრალოდ დავუკმაყოფილე. ბუნებრივია დავუკმაყოფილე. და ეს უბრალოდ ფორმალობა იყო, იქიდან გამომდინარე რომ შეუძლებელი გახდა ამ ორი ადამიანის ერთსა და იმავე უწყებაში თანაცხოვრება და თანამშრომლობა და მუშაობა. რაც საზოგადოებისთვის არის ცნობილი ყოველ შემთხვევაში უთანხმოება საკითხის მინისტრსა და მის მოადგილეს შორის, ამ უთანხმოების საკითხს წარმოადგენს საკტრისი. საკტრისი ისევე როგორც ხუდონი გარკვეულწილად სენსიტიური თემაა და სასწორის ორივე მხარეს დევს ორი ძალიან ღირებული და საინტერესო თემა. მაგრამ მე ვესაუბრე ბატონ ოდიშარიას. დიახ. გასაუბრე გაწყვეტინეთ. მე ვესაუბრე ოდიშარიას და მან დამიდასტურა რომ ეს კონფლიქტი არ დაწყებულა თქვენს მიერ ნახსენები თემასთან დაკავშირებით. ანუ საკდრიც არ ეხებოდა ეს კონფლიქტი. მათ ჰქონდათ პიროვნული შეუთავსებლობაც, რაღაც შეუთანხმებლობა და მთელი საკითხებზე ვერ თანხმდებოდნენ. კი ბატონო, მაინც რადგან საკტრის შევეხოთ, თქვენი აზრით მაინტერესებს, როგორ უნდა გადაწყდეს საკითხი, ერთი მხრივ კულტურული მემკვიდრეობა, მეორე მხრივ ინვესტიცია და ეკონომიკური სარგებელი, რა თქმა უნდა. ხო, მე მგონი ამას დაკავშირებით კულტურის სამინისტრომ გააკეთა კომენტარი, თუ არ გაუკეთებია, გააკეთებენ. მე ვიცი რომ რამდენიმე თვის მანძილზე მეცნიერებათა აკადემია და აკადემიის ეგიდით შექმნილი კომისია იყო ჩართული აღნიშნული საკითხის შესწავლაში. მათ ჩემი ინფორმაციით დასკვნაც კი დადეს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და კულტურის სამინისტრო იმოქმედებს აღნიშნული დასკვნის საფუძველზე. ჩვენ ბუნებრივია არ ვართ სპეციალისტები და ჩვენ უნდა მოусმინოთ სპეციალისტებს. იმ მართლაც, ასე ვთქვათ, პატივსაცემ გამოსtildeლ ადამიანებს, რომლებსაც ჭკუა მოეკითხებათ ამ დარგში, ანუ არქეოლოგიაში, ასე ვთქვათ, კულტურულ მემკვიდრეობაში და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მივმართეთ მეცნიერებათა აკადემიას, ჩართული იყო რამდენიმე უნივერსიტეტის ცნობილი პროფესორი, აკადემიკოსები. ერთობლივი კომისია შეიქმნა, რამდენიმე თვე აწარმოეს, ასე ვთქვათ, იქ დაკვირვებები, ჩაატარეს კვლევები და დადეს დასკვნა. ამ დასკვნის გასაჯაროებაც მე მგონი უპრიანი არ იქნება, ცუდი არ იქნებოდა და უპრიანია რომ გასაჯაროვდეს ეს დასკვნა და ამის დასკვნის შესაბამისად უნდა იმოქმედოს კულტურის სამინისტრო, ვინაიდან კულტურის სამინისტრო უნდა დაიღნოს ექსპერტების ანალიზი. უნდა მოიწვიოს კომპეტენტური ადამიანები და კომპეტენტური ადამიანების ანალიზს უნდა
დაეღნოს და გააკეთოს მიიღოს შემოწმების გაწყვეტილება. გასაგებია. მოდით, რადგან მინისტრთა კაბინეტში შევეხეთ, მე მინდა თქვენი შეფასება მოვისმენო. არის რგოლი, რომლის მუშაობითაც არც თუ ისე კმაყოფილია პრემიერ-მინისტრი, ან რგოლი, რომელიც სხვასთან შედარებით უფრო მეტ შექებას იმსახურებს? რა თქმა უნდა, მე ვახარიცხებ ასე ვთქვათ, ვაგვირდები ჯერ კიდევ მინისტრებს და მათ მუშაობას. მე ამ ეტაპზე არ მსურს ამ თემაზე საუბარი, უბრალოდ ჩვენ ვართ ერთი გუნდი და მე ვქმნი ყველა პირობას, რომ ყველა მინისტრი იყოს მოტივირებული. და მათ კარგად დაგვთ რასთავარი გააზრებული თუ რაოდენ დიდ საქმეს ემსახურებიან ისინი. და რამხელა პასუხისმგებლობა ჩვენ გვაგვისრია, დაგვეკისრა საკუთარი ამომრჩეული, საკუთარი მოქალაქეების, საკუთარი ქვეყნის წინაშე. ჯერჯერობით ყველა მათგანი, ყველა მინისტრი აბსოლუტურად გააზრებულად ამ პასუხისმგებლობას გრძნობს და არიან ადეკვატურები და მოტივირებულები. მე ხელს შევუწყობ, რომ ისინი მუდამ დაკავებულები და მოტივირებულები იყვნენ და დანარჩენს დავაგვირდები და ამ ეტაპზე არ მაქვს რაიმე სერიოზული საპრეტენზიო. გასაგებია, მოდით მაშინ აქვე მთავარი პროკურორის თემასაც შევეხოთ. თუ მექნება, ამას არ დავმალავ და ამას ღია დავაფიქსირებ და ამას მოყვება რეალური შედეგი, კონკრეტული შედეგი. კი ბატონო, გიორგი. ეს ძალიან მარტივია და გიორგი ბადაშვილის შესახებ ფართო საზოგადოებისთვის ცოტა რამ არის ცნობილი ახალი კადრი, ამიტომ თქვენეული შეფასება გვაინტერესებს ბატონ ირაკლი, რომ დაგვიხასიათოთ და რა კრიტერიუმით შეარჩიეთ, რა კრიტერიუმებით შეაჩერეთ მასზე არჩევანი. რა ამოცანები დაუსახეთ ახალ მთავარ პროკურორს? გეტყვით, რომ ჩვენ გვქონდა კონსულტაციები გუნდში ახალ პროკურორთან დაკავშირებით. ჩვენ შევარჩიეთ გიორგი თავისი პროფესიონალიზმის ნიშნით, თავისი გამოცდილებით, თავისი წარსულით, თავისი პატიოსნებით და პატრიოტიზმით. მე მგონი ეს საკმარისია იმისათვის, რომ ადამიანი შეარჩიო. დანარჩენი ამოცანები არის ის ძალიან მარტივი და მან ძალიან კარგად გაიაზრა ეს ყველაფერი, მან და მისმა გუნდმა. და მე მინდა შევაქო ისინი, რომ ამ ეტაპისთვის ძალიან აქტიურად არიან, ძალიან მოტივირებულები არიან, მუშაობენ, რომ ყველა ის დაწყებული საქმე მიიყვანონ ბოლომდე და საზოგადოებაში აღარ დარჩეს რაიმე შეკითხვა. რა თქმა უნდა, მე მესმის ადამიანებს, რომლებიც ითხოვენ სამართლიანობის აღდგენას, ეს ტერმინი დამკვიდრდა უკვე საზოგადოებაში და მე მინდა რომ ეს თემა განვავრცო. ჩვენ დავიწყეთ სამართლიანობის აღდგენის პროცესი. და სამართლიანობის აღდგენა ეს არის შემადგენელი ნაწილი სამართლიანობის დამკვიდრების. გვიკითხებიან რომ ვინ მიეცით პასუხებაში. ძალიან ბევრი მაღალჩინოსანი, რომლებიც იყვნენ რეალურად პოლიტიკის შემუშავებელნი და დამკვეთის გამცემები არიან დღეს პასუხებაში მიცემული. ეს პროცესი გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ბოლომდე მიყვანილი. ეს არის. მოდით ეკონომიკასაც შევეხოთ. ბიძინა ივანიშვილმა თავის პრესკონფერენციაზე ერთი კრიტიკა გაიმეტა და ისიც თქვენთვის და მან განაცხადა ასეთი რამ, რომ თქვენ არასწორად მოახდინეთ ესე ვთქვათ ფორმულირება ეკონომიკურ ვარდნასთან დაკავშირებით. თქვენ გაიზიარეთ მე ეს შენიშვნა. მაშინ იქნებ აგვიხსნათ თუ არა ეკონომიკური ვარდნა, რა ერქვა მაშინ იმ პროცესს? ვარდნა რა თქმა უნდა არ ყოფილა. დია. მის შემოსადაც თქვი არასწორად ვიხმარებ ტერმინი. ვარდნა ნამდვილად არ ყოფილა და აბსოლუტურად ვიზიარებ. და მიღებული ეს კრიტიკა. და იყო გარკვეული შენელება შეიძლება თქვენ გნებავთ თქვენ თუ ამას გულისხმობთ რომ იყო აბსოლუტურად არანორმალური პოლიტიკა წარმოებული გასული ხელისუფლების მხრიდან და რეალურად ისინი ეკონომიკის საფუძვლებს კი არ ქმნიდნენ ისინი რეალურ ეკონომიკას კი არ აშენებდნენ ეს იყო იგივე ფასადური პოლიტიკის გაგრძელება ყველა სფეროში აიღეთ სფერო დამისახეთ სფერო სადაც ფასადური არ იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ წარმოებული პოლიტიკა. მით უმეტეს ეკონომიკაში. მე ვახსენე მაგალითად ადგილობრივი წარმოება. დიახ. რომლებიც ბოლო 9 წლის განმავლობაში გაანადგურა ნაციონალური მოძრაობა. გაანადგურა პირდაპირ შემიძლია სიტყვა ვიხმარო. რომელი ეკონომიკაზეა საუბარი? რომლის ეკონომიკაც და რომელიც დამოკიდებული არის იმპორტირებულ საქმიანობაზე 80% და ადამიანები რომლებიც გაიხედეთ უბრალოდ მე ვიცი რომ მიცით ახლა რეგიონებში რა ხდება. სოფლის მეურნეობაში რა ხდებოდა.
ნებისმიერ სხვადასხვა ნებისმიერ დარგი აიღეთ ეკონომიკის, სადაც პრობლემა არ იყო. ისინი ამ ხელოვნური სტიმულატორებით მანიპულირებდნენ ციფრებით, ეკონომიკური დროებითი მაჩვენებლებით, რაღაც გაუაზრებელი პროექტების შენებლებით, მაგალითად გეტყვით მაგალითს, რომ მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტილებით მისი სასახლე დაждდა, ჩემი ინფორმაციით 600 მილიონი ლარი, 360 მილიონი დაждდა ქუთაისის პარლამენტი, 160 მილიონი უსცის სახლი, რომელიც ჯერ კიდევ რემონტის პროცესში არის, ახლა იმიტომ რომ ის ალბათ იქ რაღაც მოხდა, პრობლემები იყო. მთავრობის სახლი, ეს მოუთვალე ძალიან უხეშად მილიარდ 200 მილიონი. როცა მილიარდ 200 მილიონს შენ ქართულ ეკონომიკაში ჩაუშვებ, ბუნებრივია, ეკონომიკა გაიზრდება და მაჩვენებელს აჩვენებ, მაგრამ ჩამოთვლილი პროექტებიდან თქვენ ეხლა მითხარით თუ შეიძლება როგორც მოქალაქემ, რომელმა მოახდინა რეალური სარგებელი რიგით მოქალაქეზე. ეს მილიარდ 200 მილიონი შეიძლება მიმართული ყოფილიყო თუნდაც ადგილობრივი წარმოების განვითარებისთვის. რატომაც არა, ხო? ეს ჭირდება რეალურად გლეხი არ უნდა იყოს დღეს მშიერი. ეს არის ჩვენი სირცხული, ეს არის ძალიან დიდი დანაშაული მე ვიტყოდი. არ მოვერიდები ამ სიტყვას, იმიტომ რომ კატასტროფა ისაც ხდებოდა ბოლო წლების განმავლობაში ქართულ ეკონომიკაში, ეს იყო აბსოლუტურად ქაოსი და მიზანმიმართული დამანგრეველი პოლიტიკა. რადგანაც მოქალაქეების სარგებლიანობა რაც შეეხება ჩვენს მიერ წარმოებულ პოლიტიკას, ჩვენ მართლაც დავიწყეთ რეალურად ეკონომიკის მშენებლობა და სწორად დარგვა ხის და ეკონომიკის გაჯანსაღება და რეალური საფუძვლების ჩაყრა. და ჩვენ გვაქვს უკვე რეალური შედეგები ეკონომიკის ბოლო ორი კვარტალი უკვე შეინიშნება და განსაკუთრებით პოლიტიკური სტაბილურობის დამკვიდრებისთანავე. საპასუხოდ ის ალბათ რომ გასულწეს იყო პოლიტიკური არასტაბილურობა და ინვესტორი იმ რეგიონში არდებს ფულს, ბიზნესმენი, სადაც არ არის სტაბილურობა. და ჩვენ გვაქვს რეალური ზრდა უკვე ეკონომიკის, ბოლო თვეების განმავლობაში 8% ქონდა ზრდა. წელს გვაქვს მოსალოდნელი იგივე მსოფლიო ბანკის შეფასებით 6.3% ზრდა. ჩვენ გავთვალეთ 5%-ზე, მაგრამ იგივე სხვა კომპეტენტური ორგანიზაციები ამბობენ, რომ აბსოლუტურად რეალისტური არის, რომ ჩვენ მივიღოთ 6%-იანი ზრდა. კი ბატონო, ბატონო პრემიერო, თვლით რომ წლის ერთ-ერთი მთავარ გამოწვევად კვლავაც რჩება დასაქმების პრობლემა და თუ აქვს მთავრობას კონკრეტული გეგმა, თუნდაც 2014 რა თქმა უნდა, დასაქმება იყო ერთი მთავარი პრობლემა, ესაც ჩვენი მთავარი გამოწვევა, ეკონომიკა, დასაქმება, ადგილობრივი წარმოების განვითარება. ეს ყველაფერი რაც მოგიყევით, ინვესტიციები, მშენებლობები, სხვა პროექტების განხორციელება, ბუნებრივია წარმოშობს ახალ სამსახურს, ხო, ბუნებრივია. ახალ სამუშაო ადგილებს. და ეს არის რეალურად ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ჩვენი პოლიტიკის. კი ბატონო, მოდით ახლა სხვა საკითხებსაც შევეხოთ. თვითმმართველობა ბოლო დროის ერთ-ერთი დისკუსიის მთავარ თემას წარმოადგენს. თვითმმართველობის რეფორმა მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით ოპოზიცია საუბრობს იმის შესახებ, რომ 50%-იანი ბარიერი იქნება მიზანშეწონილი, მაგრამ ხელისუფლებას არ სურს ეს, იმიტომ რომ აქვს ერთგვარი მოლოდინი, რომ მათი კანდიდატი საუბარია დავით ნარმანიაზე 50%-იან ბარიერს ვერ გადალახავს და ამიტომაც არ სურს ეს ბარიერი. იქნებ განგვიმარტოთ, რატომ არ სურს ხელისუფლებას 50%-იანი ბარიერის შემოღება. მოდით აქედან დავიწყოთ. მე მინდოდა საზოგადოებას მე თვითონ განვმარტო. თუმცა ძალიან კარგად გააკეთებენ ჩვენი გუნდის წარმომადგენლები, მაგრამ ალბათ საინტერესოა ჩემგან მოვისმინოთ. მოვისმინოთ საზოგადოებამ თუ რა განვახორციელეთ. ეს იყო მართლაც რევოლუციური რეფორმა, რომელიც ჯერ კიდევ ბატონი მძინევანიშვილის დროს დაიწყო. მე ვიგულისხმობ თვითმმართველობის რეფორმას. რომლის შედეგადაც მე ახლა ჩამოგითვლით, რა განხორციელდება ამ მმართველობით. 12 თვითმმართველ ქალაქში ჩვენ ავირჩევთ მერს 40%-იანი ბარიერით. მანამდე მე შეგახსენებთ, რომ მხოლოდ თბილისში ვირჩევდით მერს 30%-იანი ბარიერით. ეს ერთი. ანუ რეალურად ვერც ერთმა ხელისუფლებამ ვერ გაბედა ისეთი რევოლუციური რეფორმის გატარება, როგორც ჩვენ გავატარეთ. ანუ 12 ქალაქში ჩვენ ავირჩევთ მერს 40%-იანი ბარიერით და აღნიშნული ბარიერი არის აპრობირებული სხვადასხვა ქვეყანაში. ეს ერთი. შემდეგი, დანარჩენ რაიონებში, ყველა რაიონში აბსოლუტურად ჩვენ ავირჩევთ გამგებელს 33%-ით. ეს არის რა თქმა უნდა რევოლუციური. ჩვენ ადგილზე რაიონის მოსახლეობას ვთავაზობთ, რომ მათ თავად აირჩიონ საკუთარი გამგებელი.
და თუ ეს გამგებელი არ გამართლებს მათ არჩევანს, მათ იმედებს, მათ შეიძლება გადაერჩიონ გამგებელი და სხვა უკეთესი გამგებელი აერჩიონ. ამის შემდეგ ჩვენ დავწიეთ ბარიერი 5%, 4%-მდე პარტიებისთვის. ამას გარდა ჩვენ პროპორციული სიით გასული საკრებულოს წევრთა რაოდენობა გავზრდეთ 10-დან 15-მდე და რითაც ჩვენ მივეცეთ რეალური საშუალება შესაძლებლობა სხვა პარტიებს და ამ შემთხვევაში პირველ რიგში არასაპარლამენტო ოპოზიციას რომ მათაც გადალახონ ეს ბარიერები, მათ გამარტივდა რეალურად გამარტივდა მათთვის და მათაც შეიყვანონ საკუთარი წარმოდგენილი საკრებულოებში, რომელი ხელისუფლება გააკეთებდა ამას საქართველოში, რომელი იზრუნებდა ოპოზიციაზე. და ჩვენ გვაქვს კიდევ რამდენიმე სიურპრიზი მათთვის, მე არ მინდა ახლა გავუსწრო მოვლენებს და კიდევ ვფიქრობ ოპოზიციისთვის. დიახ, დაფინანსებაზე მიდის შეელობა, რომ ის ალბათ რომ საპარლამენტო არჩევნების დროს და საპრეზიდენტო არჩევნების დროს გამარჯვებული გარკვეულ ასე ვთქვათ ბარიერებს გადალახული პარტიები იღებენ დაფინანსებას. ამჟამად მიმდინარეობს კონსტიტუციები გუნდში, რომ აღნიშნული აქაც დავუშვათ. და გარკვეულ პროცენტს ბარიერს გადალახული პარტიებს მიეცეთ ერთჯერადი დაფინანსება, საკმაოდ სოლიდური, მე ვიტყოდი, და შენ უკვე ყოველდღიური დაფინანსება. ეს არის რევოლუციური. ამის შემდეგ გამოდიან ადამიანები და ამბობენ, რომ ჩვენ არაფერი არ გავაკეთეთ და ჩვენ მოვერგეთ რაღაც ნაციონალურ მოძრაობას, მიერ შემუშავებულ თემატოლოგიის რეფორმას და საარჩევნო სისტემას. თქვენ თუ გჯერათ ამის ახლა, რაც მე ჩამოგითვალეთ, ეს იყო მე მგონი უკვე რევოლუციურია და იმ სკეპტიციზმს დავით ნარმანიასთან დაკავშირებით ბატონ ირაკლი. მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ დავით ნარმანიას დღეს არ ყავს უბრალოდ რეალური კონკურენტი. და თუ არის უწესიერესი ადამიანი, ძალიან პატიოსანი, ძალიან შრომელი, ძალიან პროფესიონალი, მაღალკვალიფიციური ადამიანი. და მე მიმაჩნია და მე მჯერა შინაგანად, რომ მას არავითარი პრობლემა არ ექნება, არც 40%-იანი ბარიერის შემთხვევაში, არც 50, არც 60%-იანი ბარიერის შემთხვევაში. ასე რომ მე ამ მართულებით ვერ გავიზიარებ ამ სკეპტიკოსების აზრს. კი ბატონო, მათი ვალდებულებაა რომ რაღაც ნეგატიური თქვან მას, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ დათო ნარმანია ღირსეულად გაიმარჯვებს და გახდება ღირსეული თბილისის მერი. გასაგებია, უსაფრთხო. და რაც თავარი ის იზრუნებს არა საკუთარ პიარზე ან რაღაც პროპაგანდას კი განახორციელებს, არამედ ის იზრუნებს რეალურად ქალაქ თბილისის მოსახლეობას. ის აღარ მოპარავს ქალაქ თბილისის მოსახლეობას 50 მილიონს. ეს არის ყველაზე მთავარი. გასაგებია, მოდით შემდეგ თემაში ავეხოთ, ეს არის უსაფრთხოების საბჭოს შექმნა. ხომ არ არის ერთგვარი დუბლირება მაშინ, როდესაც ჩვენ უშიშროების საბჭო გვაქვს, ხომ არ მოხდა ერთგვარად სფეროების დუბლირება და მაშინ უშიშროების საბჭოს რა ფუნქცია ექნება და ხომ არ არის ეს დამატებითი ხარჯი ბიუჯეტისთვის, ბატონო? არავითარი. მე მინდა გაგიმარტოთ კიდევ ერთხელ, თუმცა მე ამაზე ვისაუბრე უკვე. არავითარი დუბლირება არ ხდება. თქვენი საბჭოს რომ ახალი კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს მთავრობა ახორციელებს როგორც საშინაო ასევე საგარეო პოლიტიკას, ასე რომ ეს ინსტრუმენტი, ეს ორგანო არის აუცილებელი, გარდაუვალი იყო ამ ორგანოს შექმნა. ვინაიდან სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობს და ახორციელებს ამ პოლიტიკას საქართველოს მთავრობა, ეს არის პრემიერის სადგირო ორგანო. და რეალურად ეს არის კიდევ ერთი ნოვაცია და ძალიან საინტერესო პროექტი, მე გეტყვით, და ძალიან მოკლედ აგესეთ ამის საუბარზე. ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში. აიღეთ ნებისმიერი ევროპული ქვეყანა, ამერიკის შეერთებული შტატები და სხვა, ისრაელი და სხვა. არსებობს ეგრეთ წოდებული სიტუაციური და კრიზისების მართვის ცენტრი, სამართავი, ასე ვთქვათ, ოთახი და ცენტრი, საიდან ხდება ნებისმიერი კრიზისი, ომის თუ სააგენტო მდგომარეობის მართვა და კოორდინირებული მუშაობა სხვადასხვა უწყების. მანამდე ჩვენს ქვეყანაში არ არსებობდა მსგავსი ტიპის ორგანო. მე აღარ მინდა გავიხსენო სავალ სახსენებელი დღეები, აგვისტოს ომის დღეები, იცით ალბათ რომ ბრალდებული უგულავა გაცემდა დავალებებს, ჯარისკაცების ეს იყო დამაბნეველი და შოკის მომგვრელი. გეზერაშვილი სად იყო კაცმა არ იცის, იმ დროს მინისტრი, სააკაშვილი კი ნახეთ სად იყო და როგორ დადიოდა მიწაზე 4-ით და ეს ყველაფერი იყო მიანიშნებდა იმაზე, რომ არავითარი კოორდინაცია, არავითარი კონტროლი არ არსებობდა ჩვენს ქვეყანაში. იყო ყველაფერი იყო ბუტაფორიული და ყველაფერი იყო ფასადური. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შევქმნათ თანამედროვე ცივილიზებული ასე ვთქვათ, მაკოორდინირებელი ორგანო, კრიზისების მართვის ცენტრი და ეკონომიკური, უკაცრავად, უსაფრთხოების კაბინეტი, უსაფრთხოების საბჭო, რომელიც თავისი აპარატთან ერთად იმუშავებს ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებზე.
ეროვნული უსაფრთხოების საკითხი. რაც შეეხება უშუალოდ საბჭოს კონსტიტუციის მიხედვით აღნიშნული უშუალოდ საბჭო მუშაობს თავდაცვის საკითხებზე, მის განვითარებაზე, ჯარის აღშენებლობაზე, ანუ კონცეპტუალური ნაწილია უფრო იქ პირველ პლანზე წამოწეული. მოდით ახლა ასე რომ არავითარი დუბლირება ამ ორგანოს შორის არ არსებობს, პირიქით. გასაგებია სახელმწიფო შტოების შორის ურთიერთობა რასთავარია აუცილებელი და ამაში ჩვენ ჩართულები ყავს ჩვენი პარტნიორი ქვეყნები ბრიტანეთი, ასევე ამერიკა გვეხმარება და გერმანია, ისრაელის გამოცდილებას ჩვენ აქტიურად ვიყენებთ და ეს იქნება პრემიერის სამართავი და სათათბირო ორგანო და შემდგომ სამართავი ცენტრი. მოდით სახელმწიფო შტოების ხელმძღვანელებს შორის ურთიერთობასაც შევეხოთ პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერი, პრეზიდენტი. თქვენ ერთხელ განაცხადეთ კიდევაც, რომ დავით უსუფაშვილისგან რჩევების მიღებასაც არ თაკილობთ. მე მაინტერესებს მაგალითად იგივე რჩევების გაზიარება თუ ხდება თქვენსა და პრეზიდენტ შორის, ან გრძელდება თუ არა თქვენსა და პარლამენტის თავმჯდომარის შორის. როგორია ურთიერთობა სახელმწიფო შტოების ხელმძღვანელებში? მე გეტყვით, რომ მე ზოგადად მაქვს შემდეგი სტილი, რომ მიყვარს უფრო მეტი კონსულტაციები, დისკუსია, რჩევები, კამათი და შემდეგ. და მე მაქვს რა თქმა უნდა კონსულტაციები ჩემი გუნდის წევრებთან და მე აბსოლუტურად ვიზიარებ ხშირ შემთხვევაში სხვა ადამიანების მიერ მოცემულ რჩევებს. და ბუნებრივია ამას გიდასტურებთ, რომ რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენ ასეთი ურთიერთობა. კარგით, მაშინ შევეხოთ უკვე კიდევ ერთ თავარ, ესე ვთქვათ, გახმაურებულ თემას ბოლო კვირის ნეპოტიზმი და კორუფციული სქემა. თქვენ ალბათ საქმის კურსში ხართ ოპონენტები, თქვენი მისამართითაც გამოთქვამენ ერთგვარ ბრალდებას, იყო კონტრბრალდებებიც თქვენი ხელისუფლების მხრიდან, როგორ უყურებთ ამ ესე ვთქვათ მიმდინარე პროცესს, რა პასუხი გაქვთ მათთვის? აი ძალიან კარგი მაგალითია, ხო, მე მინდა რომ ზოგადად გიპასუხოთ. დიახ, ისმენ. ეს ეგრეთ წოდებული ბრალდება, ბრჭყალებში ბრალდება, დავარქმევდი, რომელიც მომდინარეობს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ჩემთვის არის რა თქმა უნდა სასაცილო და აბსოლუტურად მიუღებელი და აბსურდული. მაგრამ იმისათვის რომ მათ მიერ დასმული ეს უაზრობა, ეს აბსურდული კითხვა არ დარჩეს და ნებისმიერ მოქალაქეს, თუნდაც ნეიტრალურად განწყობილ მოქალაქეს, ჩემდამი არ გაუჩნდეს რაიმე კითხვა, ან ეჭვი ჩემს შესახებ, ან ჩემი ოჯახის, ან ჩემი გუნდის შესახებ, მე თავს რთული ვალდებულად უბრალოდ რომ მათთვის განმარტო. მე ამ განმარტებას არ ვაკეთებ არც ერთ შემთხვევაში და არც გავაკეთებ არასოდეს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან დასმულ შეკითხვაზე. მათ უბრალოდ არ აქვთ მორალური უფლება ჩვენ რაიმე შეკითხვა დაგვისვან. იმიტომ რომ ისინი არ არიან პირველი ის რომ ისინი უბრალოდ ცრუობენ, ეს არის ტყუილი, ეს არის აბსურდი, მაგრამ მიუხედავად ამისა მე მინდა რომ განვმარტო. დიახ. და გითხრათ შემდეგი. რომ მე აბსოლუტურად გამჭვირვალე ცხოვრების წესი მაქვს. ჩემს ირგვლივ არის აბსოლუტურად ყველაფერი გამჭვირვალე და ჩემი ოჯახის ანალოგიურად. მე სხვა ცხოვრების წესით ცხოვრობ და ასე მოვდივარ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება. ჩემს ირგვლივ არაფერი არ არის დაფარული. მე ასე მუშაობდი ბატონ ბიზნესთან, მე ასეთი მუშაობის სტილი მაქვს, ასეთი ცხოვრება მაქვს, ასეთი ცხოვრების წესი მაქვს. თუ რაიმე მაქვს გამაჩნია, ან რაიმე არსებობს ჩემს ირგვლივ, ყველაფერი არის გაცხადებული და საჯარო. მე არაფერი არ მაქვს დასამალი. და თუ ოდესმე მექნება დასამალი, მაგ შემთხვევაში მე დავიხურავ ქუდს და წავალ. ეს არის ჩემი მარტივი პასუხი მოქალაქეებისადმი, ვისაც შეიძლება რაღაც კითხვა გაუშვდეს. და მე არც ერთი კითხვის არ მეშინია. რომ მოვედი აბსოლუტურად სუბსახელები და მინდა რომ სუბსახელები თუ წავიდე. და არც ერთი კითხვა არ დავუტოვო არც ერთ მოქალაქეს. ეს არის ჩემთვის პრინციპული და ეს არის მთავარი ამოცანა ჩემთვის. რომ ისე ვემსახურო ჩემს ხალხს და ჩემს ქვეყანას, რომ არც ერთი კითხვა არ დავუტოვო. დანარჩენზე რა უნდა გიპასუხოთ? მე მგონი დანარჩენზე გააკეთეს განმარტებები, რაღაც კომპანია ახსენეს, რომელიც ეკუთვნის მე არ ვიცი, პირველად გავიგე კომპანია, რომელიც ეკუთვნის ზედელაშვილ გიორგის ოჯახს, რომელიც მე დავნიშნე შინაგანთა მინისტრის მოადგილედ. აქაც ლოგიკა არ არსებობს უბრალოდ. ამ ადამიანის ოჯახმა, მისმა მამამ, ჩემი ინფორმაციით, როგორც მე მისგან მოვისმინე, ეს კომპანია შეიძლება 2000 წელს
მაშინ არ არსებობდა არც მეცნიერული მოძრაობა, არც ღარიბაშვილი, მაშინ საერთოდ აქ სტუდენტი ვიყავი და ასე შემდეგ. და ბოლო 5 წლის განმავლობაში ამ ადამიანის ოჯახს, რომელსაც ეს ქონება მიიღო საკუთარი მამისგან, შემოსავლის სახით მიღებული აქვს 60 მილიონი. ანუ ეს ადამიანი უკვე მოვიდა შეძლებული ჩვენი ხელისუფლების დროს და არა მანამდე. განსხვავებით კეზერაშვილისგან, მერაბიშვილისგან, ტარგამაძისგან, თუნდაც რა ვიცი, მე უამრავი ადამიანი ბოკერია მოვისმინე, რომ სენსორ ბრალდებები არსებობს მათ მიმართ. ბოკერიაზე მოვისმინე, რომ არსებობს მის კომპანიებს თუ მამის კომპანიებს აქვს 25 მილიონი თუ 30 მილიონი ბრუნვა. ბაქრაძის სიმამს ქონია 30 მილიონი ბრუნვა. მე არ ვიცი, ეს ინფორმაცია მოვისმინე. თარგამაძის ქონია 75 მილიონი ბრუნვა. ვანო მერაბიშვილს 300 მილიონი და უფრო მეტიც. და ბარამიძე და სხვები უგულავა. ასე რომ აქ არაფერი დამალული არ არის. და რატომ უნდა იყოს რაღაც რა ქვია კომპანიას არის სერპანტინი თუ რაღაც? სერპანტინი, დიახ. რომელიც ეკუთვნის. რომელიც გარკვეული უპირატესობით სარგებლობსო სატენდერო პროცესის დროს. გასული წლების განმავლობაში ეს კომპანია წარმატებულად ოპერირებდა ქართულ ბაზარზე. დიახ. ხო, თქვენი ინფორმაციისთვის მათაც ძალიან კარგად ატერორებდნენ ნაციონალები და ჩვეულებრივ როგორც სხვა ბიზნესებს. უბრალოდ მუშაობდა, გითხარით რომ 60 მილიონი ქონდა მიღებული შემოსავლის სახით. წელს 7 პროექტში, უბრალოდ 4 პროექტში გაუმარჯვია და 7-ში წაუგია. სად არის აქ უპირატესობა? თუ რაიმე კითხვა არსებობს, მე მოვუწოდებ დღესვე, აი თქვენი ასე ვთქვათ გადაცემიდან სამართალდაცვა ორგანოებს, რომ გამოიკულიონ თუ რაიმე კითხვა არსებობს. და თუ რაიმე დანაშაულის ნიშნებს ხედავენ ამაში. კი ბატონო, კარგით, გასაგებია. ბოლო დროს საზოგადოების ეს მან კითხვების ეშინიათ მაგათ, როგორც კი დაიწყო, წამოიწია თემები მათი ბიზნესების მილიარდნახევრიანი ბრუნვა აქვს, გეზერაში ვიზე ლაპარაკობენ უბრალოდ. თანაც თავარი განსხვავება არ უნდა გავუძდეს, რომ მათ ეს კაპიტალი დააგროვეს ამ ადამიანებმა, დააგროვეს ხელისუფლებაში ყოფნის დროს. და ეს ადამიანი, ანუ ზედელაშვილი, უკვე იყო შეძლებული, როცა მოვიდა ხელისუფლებაში. გასაგებია. აი ეს არის ძალიან მარტივი განსხვავება და ამას მოქალაქეები და ხალხი ძალიან კარგად გებულობს. კი ბატონო. რელიგიის საკითხთა სააგენტო ეს ბოლო დროს გახდა საზოგადოების ცნობილი კითხვები გაჩნდა თუნდაც არასამთავრობო სექტორის მხრიდან რა მიზნით, რა მოტივით, რის საფუძველზე შეიქმნა ეს სააგენტო და ესეთი კითხვაც დაისვა რატო ექვემდებარება ის პრემიერ-მინისტრს. კი ბატონო, კარგი შეკითხვაა. გაგიმარტავთ წლების განმავლობაში სამართლის ბიუჯეტიდან გამოყოფილი იყო დაფინანსება მხოლოდ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. დიახ. და ის ალბათ რომ ყველაზე მეტად რეპრესირებული იყო საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია საბჭოთა კავშირის დროს. ჩვენი შესწავლის შედეგად ჩვენ შექმნით სახელმწიფო კომისია რელიგიის საკითხებზე ზემოუშავე სახელმწიფო კომისია. ჩვენ აღმოვაჩინეთ რომ ის 4 ძირითადი რელიგიური მართულებები რომლებიც ჩვენ დავაფინანსეთ უკვე ჩავსვით დაფინანსებაში. ანუ მე გულისხმობ მუსულმან რელიგიას, კათოლიკურ ეკლესიას, სომხურ ეკლესიას და იუდეურ სინაგოგას. ისინიც იყვნენ ჩაგრული და რეპრესირებული საბჭოთა კავშირის დროს. და ჩვენ მივიღეთ გაწოლება რომ მთავრობა მიიღო გაწოლება რომ იქნებოდა ასე ვთქვათ აკომპენსირებელი თუ ჩვენ დაფინანსებას ანუ კომპენსაციის სახით გადავუხდიდით პროპორციულად ამ 4 რელიგიურ მართულებას გარკვეულ ანაზღაურებას. დიახ. ამაში ცუდი დამეთანხმებით არაფერი არის პირიქით. ეს არის კიდევ ერთხელ ფინანსურ საკითხებს ეხება? ეს არის კიდევ ერთხელ დადასტურება პატივისცემისა საქართველოს ხელისუფლებისა მხრიდან სხვა დანარჩენი რელიგიური კონფესიების მისამართით და რაც შეეხება რელიგიურ სააგენტოს შექმნას და მის დაქვემდებარებას უშუალოდ პრემიერის სადმი აქ ძალიან მარტივია. რამდენიმე ასე ვთქვათ მოდელი არსებობს ქვეყანაში, მსოფლიოში. ევროპულ სახელმწიფოებში მაგალითად გეტყვით, საფრანგეთს გეტყვით, რომელიც არის ცენტრი დემოკრატიის, ხო? იქ რელიგიის საკითხთა დეპარტამენტი არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ გამომდინარე იქიდან რომ არსებობს მაინც ფსიქოლოგიური ბარიერები, არსებობს მაინც მძიმე, ასე ვთქვათ, მეხსიერება, ხო? იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ, რომ ჯერ კიდევ ადამიანებს არ უნდა გაუჩნდეთ, რაღაც არ გვინდოდა რომ გაშინოდათ განცდა თუ ჩინამ სააგენტოს დაუქვემდებარებიდით იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხო? ამიტომ არსებობს სხვა მოდელებიც ევროპაში, სადაც რელიგიის საქმეთა დეპარტამენტი არსებობს უშუალოდ პრემიერის დაქვემდებარებაში.
და სწორედ ჩვენ მეორე მოდელი ავერჩიეთ. ასე რომ აქ ძალიან მარტივია, რომ და ფუნქცია რა იქნება ამისი? ფუნქცია იქნება კოორდინაცია, რელიგიებთან ურთიერთობა, ამ დაფინანსების უზრუნველყოფა, რელიგიის სააგენტოს გავლით მოხდება დაფინანსების მიცემა ხსენებული ჩამოთვლილი რელიგიებისადმი. ეს არის ფუნქცია. თავად რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლები ნაწილი მიესალმება ასეთი საბჭო შექმნას, ნაწილი ერთგვარ პარალელს ავლებს საბჭოურ პერიოდთან. თქვენ როგორ განუმარტავდით მათ ამას? აი მე სწორედ წინა კითხვაზე, წინა პასუხის დროს გითხარით, რომ არსებობს ევროპული გამოცდილება, სადაც არც ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არსებობს რელიგიის საქმეთა დეპარტამენტი იქნება თუ სამმართველო თუ სხვა. სახელმწიფო აუცილებელია, რომ ესაუბრებოდეს სხვა რელიგიის წარმომადგენლებს. მანამდე არ არსებობდა ასეთი ორგანო, სადაც ამა თუ იმ რელიგიის წარმომადგენელი მოვიდოდა, თავის პრობლემას იტყოდა. რა ეს პრობლემა მაქვს, ის პრობლემა მაქვს. ამ ჩააგრავენ არა ეს ხდება, ის ხდება, ხო? აქედან გამომდინარე, ეს არ გულისხმობს ამ საკითხების დარეგულირება, თავისთავად არ გულისხმობს ჩვენს სურვილს სხვა რელიგიური მიმართულებების კონტროლის დაწესებისთვის, ხო? ეს აბსურდია უბრალოდ. მით უმეტეს ჩვენ გამოვთქვით სურვილი და კეთილი ნება, რომ სახელმწიფომ დააფინანსოს და კომპენსაცია გადაუხადოს ამ რელიგიებს, ვინაიდან ისინი იყვნენ რეპრესირებული საბჭოთა კავშირის დროს. ამაში ლოგიკას ვერ ხედავ, უბრალოდ კითხონ ამ რელიგიის წარმომადგენლებს ისინი ეთანხმებიან თუ არა ჩვენგან ჩვენს მიერ მიღებულ განწყობილებას. გასაგებია, ხუდონს შევეხოთ და შემდეგ უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. ეს თემა კვლავაც აქტუალურია, წლებია, ბოლო თვეები, ბოლო კვირეები და მე ტრადიციულ კითხვას დაგისვამთ, იმიტომ რომ ამ კითხვას ვსვამთ ყოველთვის, როდესაც ხუდონზე ვსაუბრობთ, როგორ უნდა მიიღოს სახელმწიფომ გადაწყვეტილება, ისე რომ სახელმწიფო ინტერესიც არ დაზარალდეს და ადგილობრივი მოსახლეობისას. კი ბატონო, ხუდონთან დაკავშირებით მე არაერთხელ მithქვამს და მინდა რომ გავიმეორო და განმარტო კიდევ ერთხელ. მე მესმის აბსოლუტურად იმ ადამიანების ასე ვთქვათ ღელვარების მიზეზი და მესმის მათი შეშფოთება. ფაქტია რომ ამ ადამიანებს, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ჯერ კიდევ ხუდონჰესის მშენებლობას, მათ აქვთ ჯერ კიდევ კითხვები ამ პროექტთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ სახელმწიფო ვართ ვალდებულნი, რომ ამ ადამიანებს უბრალოდ განვუმარტოთ მარტივად. რა მოცემულობა გვაქვს? რა სარგებელს მოუტანს აღნიშნული პროექტი? რა რისკები შემცველი არის, თუ ასეთი რისკები არსებობს? ან ზოგადად, რამდენად პერსპექტიული და რამდენად სასარგებლო პროექტი არის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი შვილების, მათი შვილებისთვის, მათი მომავლისთვის, ხო? და ასევე მათ მიერ დაყენებული საკითხების გადაჭრის და პრობლემების გადაჭრის რეალური გზები უნდა იქნას მოძიებული და ამაში აქტიური როლი უნდა შეასრულოს სახელმწიფო. თუ ამ ყველაფრის შემდეგ ამ ადამიანს კვლავ ექნებათ კითხვები, ჩვენ უნდა ვეცადოთ ყველაფერი, ჩვენ ყველა ღონეს უნდა მივმართოთ, რომ ამ ადამიანს ეს კითხვები მოუხსნათ. და არ დარჩეს არც ერთ მოქალაქეს, არც ერთ ხაიშელ ადგილობრივ მოქალაქეს რაიმე კითხვა, რომ ეს პროექტი არის ან ასე ვთქვათ გაუაზრებელი, ან უსარგებლო მათთვის. ეს პროექტი რეალურად არის ჩემი შეფასებით, როგორც პრემიერის შეფასებით, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობისთვის. ენერგო უსაფრთხოებისთვის. აქედან გამომდინარე, რასთავარია ეს პროექტი მოიტანს რეალურ აყვავებას სვანეთის რეგიონისთვის. ძალიან დიდი შემოსავლებზე საუბარი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი კომუნიკაცია არის საჭირო ამ ხალხთან. უბრალოდ რომ ავუხსნათ, დავარწმუნოთ, რომ და თუ ვერ დავარწმუნოთ, ეს ჩვენი ბრალი იქნება, ხო? ჩვენი პრობლემაა, ჩვენ თუ ამ ადამიანს ვერ უხსნით. სათანადოდ რომ ეს პროექტი არის რეალურად სასარგებლო და აუცილებელი, სასიცოცხლო, ასე ვთქვათ, ეს არის ჩვენი ვალდებულება. ამიტომ მე მქონდა საუბარი იგივე კახკალაძესთან, რომელიც ასევე ძალიან შეწუხებულია და ისიც გეგმავს, რომ დაიწყოს აქტიური დიალოგი და კომუნიკაცია ამ ადამიანებთან, მოქალაქეებთან, ადგილობრივ მასწავლებლებთან. ცოზარ სუბარი იყო ჩართული, როგორც ამ რეგიონის წარმომადგენელი და ასევე ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი ვიქტორ ჯაფარიძე. და ეს ადამიანები აიღებენ ვალდებულებას, რომ ადგილზე ჩავიდნენ, აუხსნან, აქეთ მოიპატიჟონ, თუ საჭიროა მეც ჩავალ, მეც აუხსნი და ჩვენ ერთად უნდა დავარწმუნოთ ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ მოქალაქეზე ზეწოლას არ დაუშვებთ და ეს ბუნებრივია, რომ მაგრამ ამავდროულად ჩვენ არ უნდა გავიდეს, რომ
ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორებთან, რომლებიც ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას აპირებენ ჩვენს ქვეყანაში. ასე რომ ეს ყველა ამ ორი ინტერესის თანხვედრა უნდა მოვახდინო და ამაში ბუნებრივია ჩვენი როლი არის გამოგვეთილი. ანუ კონსენსუსის მიღწევამდე შეიძლება ითქვას, ხელისუფლება ყველანაირად შეეცდება, რომ კონსენსუსს მიაღწიოს მოსახლეობასთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კონსენსუსს ჩვენ მივახცევთ. გასაგებია, ბოლო კითხვას დაგისვამთ, მაშინ როგორ იქნება 2014 წელი საქართველოს მოსახლეობისთვის, რა იქნება ეს მთავარი შედეგი, რომელსაც თითოეული მოქალაქე იგრძნობს საკუთარ თავზე? შეგიძლიათ პროგნოზი გააკეთოთ? რა თქმა უნდა. ჩვენი წინასწარ შეფასებით ეს წელი იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან პოზიტიური. ძალიან ბევრი სიახლე გველის ამ წელს. ჩვენ გამოვაცხადეთ ეს წელი ადგილობრივი წარმოების განვითარების და აღშენებლობის წლად. ჩვენ დავიწყო და რეალურად აბსოლუტურად ჩავყაროთ. ეკონომიკის აღმავლობის წლად და ბევრი ინვესტიციების შემოდინებას ველოდებით. გვაქვს მთელი რიგი გამოწვევები, მთელი რიგი სირთულეები, კრიტიკული მომენტები გვაქვს. ზოგადად ძალიან საინტერესო პერიოდები დგას, რომელიც შეზავებული არის ამ სირთულეებით, საინტერესო გამოწვევებით, ასევე საინტერესო პროექტებით, ინვესტიციებით და ასე შემდეგ. და ჩვენ უნდა მოვახერხოთ და მე დარწმუნებული ჩვენს გუნდთან ერთად მოვახერხებთ, რომ ეს იყოს ძალიან კარგი წელიწადი ჩვენი მოქალაქეებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ირაკლი ღარიბაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ამით გემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს სამშაბათს. კარგად ბრძანდებოდეთ. ზამთრის სეზონის ეთერს